მოგესალმებით ჩემო ძვირფასო ინტერნეტ ტელე მაყურებლებო და ჩვენ განვაგრძობთ გადაცემა სრულად გულწრფელად ანუ გვისმენთ ხელისუფლებას ჩვენს ყოველკვირეულ გადაცემას მიუხედავად იმისა რომ გადაცემა ყოველკვირეულია ჩემი ჯანმრთელობის გამო ის რამდენიმე კვირა ჩავარდა და აგერ დღეს ისევ კვლავ ხვდებით ერთმანეთს ჩვენ განვაგრძობთ გადაცემას 9 პოლიტიკური ნეტარების თაობაზე ზაქარია როჭიკაშვილი მამულის მოყვარული კაცი ადგილის დედა სარმუშლის არ გაასხვისებს მამაპაპე უქონებას და საკუთარ სახლში მდგმურად მოჯამაგირე დარდადგება ანუ მამულიშვილობის 9 ნეტარება წინა გადაცემაში ჩვენ ვისაუბრეთ საქართველოს ძლიერება ტერიტორიულ მთლიანობაში ანუ პირველ კონცეფციაზე რომელსაც დღესაც განვაგრძობთ რადგან ეს იმდენად დიდი თემაა და მოუწურავი ალბათ ამოუწურავი საკითხი რომ მამაზე ალბათ ფიქრობთ რომ დღეს თუ არა შემდეგ გადაცემაში მაინც მოვჩებით მინდა წარმოგიდგინოთ ჩემი თავი მე გახლავარ ჟურნალისტი ქეთ სესიაშვილი და ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრები კონცეფციის ავტორი ბატონი ზაქარია როჭიკაშვილი ექიმი ენდოსკოპისტი ონკოლოგი დავით ტატიშვილის ცენტრის ენდოსკოპის განყოფილების ხელმძღვანელი და ბატონი ბესარიონ მიქავა პოლიტიკური მოძრაობა მრგვალი მაგი და თავისუფალი მრგვალი მაგი და თავისუფალი საქართველოს იბერიულ კავკასიური ორგანიზაციის თავმჯდომარე მე შეგახსენებთ აი ამ 9 ნეტარებას სანამ გადავიდოდეთ ძირითად საკითხებზე ეს გახლავთ პირველი ნეტარება საქართველოს ძლიერება ტერიტორიულ მთლიანობაშია მეორე საქართველოს ძლიერება მართლმადიდებლობაშია მესამე პოლიტიკური ნეტარება საქართველოს ძლიერება დედაენაშია მეოთხე საქართველოს ძლიერება მამული სიყვარულშია მეხუთე პოლიტიკური ნეტარება საქართველოს ძლიერება მთავრობის რუნვაშია საკუთარი ხალხისადმი მეექვსე საქართველოს ძლიერება მოქალაქეობრივი შეგნების თითოეულ მოქალაქეშია მეშვიდე პოლიტიკური ნეტარება საქართველოს ძლიერება სამართლიანობაშია მერვე საქართველოს ძლიერება მოქალაქეთა შრომის უფლებასა და ერთადგომაშია და მეცხრე პოლიტიკური ნეტარება საქართველოს ძლიერება ჯანსაღ შთამომავლობაშია აი 9 ნეტარება რისთვისაც ღირს მამულიშვილად დაბადება და შესაბამისად მამულიშვილად სიკვდილი გვამცნობს ბატონი ზაქარია კონცეფციის ავტორი აი 9 ნეტარება რისთვისაც იბადებოდნენ და საარაკო გმირობებს ჩადიოდნენ სასიქადულო მამულიშვილნი საქართველოს სახელმწიფოებრიობის მთელი ისტორიის მანძილზე აი 9 ნეტარება რისთვისაც დავიბადეთ და სავსენი უნდა ვიყოთ მამულიშვილური სიამაყით რომ ვართ ქართველნი ახლა როგორც გითხარით ჩვენ ისევ პირველ კონცეფციას ანუ პირველ ნეტარებას ნეტარებაზე განვაგრძობთ დღევანდელ საუბარს რომელიც გახლავთ აი ასეთი შინაარსი მისი ასეთია საქართველოს ძლიერება ტერიტორიულ მთლიანობაშია ტერიტორიული მთლიანობა სადღაც გამქრალა და თითქოს ყველას დაგვიწყნია კიდეც რომ ერთ დროს ვრცელი საქართველო ნიკოფსიიდან დარუბანდამდის ყოფილა გადაჭიმული სულ ახლახან 18 წლის წინათ კი ჩვენი ძირძველი აფხაზეთი და შიდა ქართლი სეპარატისტების ხელშეწყობი და მოღალატე შევარნაძის მთავრობის რუდუნებით მიითვისა საქართველოსთვის მტრული პოლიტიკის გამტარებელმა რუსეთის იმპერიამ ხოლო 2008 წლის პროვოკაციული ომის წარმოებით სააკაშვილმა ნოტარიალურად გადაუფორმა შევარნაძის მიერ გაყიდული ეს ტერიტორიები ისევ იგივე აგრესორს რუსეთს დასკვნა სააკაშვილის პოლიტიკამ არათუ ხელი შეუწყო აფხაზეთისა და შიდა ქართლის დაკარგული ტერიტორიების უკან საქართველოს იურისდიქციაში დაბრუნებას არამედ ადრე დაკარგულ ტერიტორიებს ზედ ზღნა დაუმატა 500 სოფელი და ნოტარიულად გადაუფორმა რუსეთს შედეგად მივიღეთ ახალი უზარმაზარი ზვირთი დევნილი და გაუბედურებული მოსახლეობისა ათასობით დაღუპული სამხედრო და მშვიდობიანი მოსახლეობა და ასევე ათასობით გაუბედურებული ქვრივ ობოლი მოკლედ ეს გახლავთ პირველი პოლიტიკური ნეტარების შინაარსი. ბატონო ზაქარია, მე კითხვით თქვენთან გადმოვალ, როგორც ამ კონცეფციის ავტორთან და მოდით წინა გადაცემაში ჩვენ შევეხეთ სხვადასხვა საკითხებს საქართველოს ტერიტორიებთან დაკავშირებით და რადგან აი აქ შავით თეთრზე გიწერიათ ამ კონცეფციაში და გამახვილებული გაქვთ ყურადღება ძირითადად 2008 წლის ომზე, ეცეთ და თქვენ უწოდებთ პროვოკაციულ ომს. იქნებ მითხრათ, რაში ხედავთ პროვოკაციას და ხომ არ ეთანხმებით იმ მოსაზრებას, თითქოს 2008 წლის ომი საქართველომ წამოიწყო. იქნებ აგვიხსნათ, რაში მდგომარეობს ეს პროვოკაცია. მოგესალმებით ყველას. თემა საკმაოდ მძიმეა და საკმაოდ რთული. პროვოკაცია რაში მდგომარეობს ამ ომის და საქმე იმაშია, რომ რუსეთის სამხედრო ძალებს ყავლი გასდიოდა დაახლოებით 9 ნახევარში საერთოდ უნდა გასულიყვნენ, იმიტომ რომ მათ სამშვიდობო
მისია აღარ უგრძელდებოდათ, მთავრდებოდათ, გამიგეს. ხო. და აქ მდგომარეობს საკითხი იმაში, რომ ერთადერთი შანსი რუსეთის ჯარის დარჩენის იყო ის, რომ იქ უნდა მომხდარიყო რაღაც პროვოკაციული ომი, შეტაკება. რაში ჭირდებოდა საქართველოს დატოვება რუსეთის სამხედრო ძალების საქართველოს ამ ოკუპირებულ ტერიტორიაზე. აპრიორშივე თუ დაუშვებთ ჩვენ ასეთ დაშვებას, რომელიც თანდათან უფრო და უფრო მტკიცდება, რომ შევარდნაძის მთავრობის დროს იქნა გაყიდული აფხაზეთის ტერიტორია, იქნა გაყიდული სამაჩაბლოს ტერიტორია, აქედან გამომდინარე, თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ გამგზელებელია სააკაშვილის შევარდნაძის პოლიტიკის და ზუსტად შევარდნაძე იყო, რომელმაც 20 წლით გაუგზელა 25 წლით გაუგზელა რუსებს სამშვიდობო მისია და შემდგომი მოღვაწეობით მთელი დასავლეთის პოლიტიკური ძალებისა ეს სამშვიდობო მისიის პერიოდი რაღაც პერიოდამდე იქნა შემცირებული და იყო 2008 წლამდე დაყვანილი და ამ პერიოდში მთავრდებოდა ზუსტად, არაფერში არ ჩერდებოდა მაშინ საქართველოს აი ეს ომი, რომელიც ფაქტიურად ძალიან სავალალო შედეგი დასრულდა, ის პირველი დღის ვითომ გამარჯვებული შესვლა და თითქმის მთელი ცხინვალის გავლა, მაგრამ იქაც მოვლენები ძალიან უცნაურად ვითარდებოდა, იმიტომ რომ ჩავამდე აღარ მიუშვეს, გამიგეთ, ჯარი გააჩერეს, ეს კულუარული ინფორმაციით კი არა, საერთოდ ტელევიზიითაც იყო, რომ მათ ადგილზე დგომა მოთხოვეს და ანუ როკის გვირაბამდე შესვლა აუგზავნეს ქართულ სამხედრო ძალებს. აქედან გამომდინარე რუსეთს უნდა მოესწრო და გაეკეთებინა ის, რომ დაჩაგრული ბრჭყალებში ვიძახი მე, დაჩაგრული სამხრეთ ოსეთის დასახმარებლად შემოვიდა რუსეთის ჯარი, იმიტომ რომ მან ფაქტიურად გამოვიდა, რუსეთმა განაცხადა ეს, რომ აგრესორისგან დაიცვა ეროვნული უმცირესობა და თავისი მოქალაქეები. და ის შემოვიდა როგორც გენოციდის აღმომფხვრელი, გამიგეთ, რაშია საქმე, არა უკვე როგორც სამშვიდობო ძალა, როგორც სამშვიდობო და საერთოდ სამშვიდობო მისია რას გულისხმობს, როდესაც ერთი დაპირისპირებული მხარე მეორე მხარეს, ნუ შუაში დგას სამშვიდობო ძალა, მეორე მხარეს პროვოკაციას უწყობს, პროვოკაცია იქნება ეს თუ პირდაპირ სამხედრო აგრესია, ის ვალდებულია სამშვიდობო მისიის მატარებელი სამხედრო ძალები, რომ რეაგირება მოახდინოს საწინააღმდეგო მხარეს. თუ პირიქით იქნებოდა თავდასხმა ოსებიდან დაუშვათ საქართველოზე, იქეთ უნდა დაეწყა, გამიგეთ? ამიტომაც მოხდა ზუსტად ის, რომ ამ ეს პროვოკაციის თვითონ შემოქმედები იყვნენ დღევანდელი მთავრობა. თუ პროვოკაციას აყვნენ სხვის პროვოკაციას, ფაქტია, რომ პროვოკაცია მოხდა. პროვოკაცია მოხდა სამ დღეში, მოხდა ამ ტერიტორიების საერთოდ დაკარგვა, საერთოდ, ანუ ნოტარიულად გადაფორმება, რასაც მე ვწერ მაგ, და პლუს ამას კიდევ მას დაემატა 1300 სოფელი, აქ მე 500 სოფელი მაქვს ნახსენები, მაგრამ 1300 გულისხმობთ აუბა მთლიანად მთელი დავის ხეობიდან მოყოლებული და აქ სულ მთლიანად 1300 სოფელი კიდევ დამატებით მიიტაცა აფხაზეთმა და სამხრეთ ოსეთმა. ბატონო ზაქარია, თქვენ როგორც ეროვნული მოძრაობის წარმომადგენელს, აი მინდა კითხოთ ასეთი რამ, ცოტა გაცოტილი ფრაზაა, მაგრამ მაინც მინდა რომ კითხოთ. მაშინ თქვენი აზრით, რადგან ასეთ ამამი განაცხადი გაქვთ და ეთანხმებით იმ მოსაზრებას, რომ ეს არის წამოწყებული ომი რაღაცის ან ვიღაცის სასარგებლოდ. ესე იგი, თქვენ ამბობთ, რომ პროვოკაციაზე წავიდა, ესე იგი, ქართული მხარე, სწორედ გავიგე? მაშინ ვის ინტერესებში შედიოდა, იმიტომ რომ ქართული მხარის ინტერესებში შედიოდა, თუ ქართული მხარის ინტერესებში შედიოდა, მაშინ რატო დავკარგეთ? ელემენტარულად დავაკვირდეთ, ხალხთან კეთებან ერთ მომენტს, რომ თუ საქართველოში რაიმე დიდი ინვესტიცია ჩადებული და რაიმე მუშაობს სერიოზულად და
ანუ სტრატეგიული დანიშნულების ყველა ობიექტი გასხვისებულია რუსულ კომპანიებზე. რა თქმა უნდა, რუსეთის ინტერესში შედის, რომ ის იცავდეს თავის ბიზნესს, თავისი მოქალაქეების ბიზნესს. ეგ ერთი. მაგრამ ვინაიდან საქართველოს ორიენტირია გაღებული პირდაპირ რუსულ კომპანიებზე და მასზე ასხვისებს სტრატეგიულ ობიექტებს, ესე იგი საქართველოს თავრობის, დღევანდელი თავრობის ინტერესებში შედის, რომ რუსეთს უგოროს ყოველთვის კოჭი. გამიგეთ? სამართლებრივად არანაირი შანსი აღარ ჰქონდა, ვიმეორებ კიდე, რუსეთს დარჩენილიყო საქართველოში როგორც სამშვიდობო მისია, მაგრამ ფაქტია, რომ ამ ომის შემდგომ რუსეთმა რაგინდ დიდხანს გაიგრძელა აქ ყოფნის მანდატი. ბატონო ბესარიონ, თქვენ ეთანხმებით ბატონი ზაქარიას მოსაზრებას და ეთანხმებით ამას, თუ რაიმე სხვა გარკვეული საკითხი შემიძლია პატარა კორექტივი გავაკეთო? პირველეს ყოვლისა, სხვათა შორის ხშირად ჩდება ესეთი ფრაზები: საქართველოს მხარე. საქართველოს მხარეს, როგორც კი ჩვენ ვცნობთ, მიშა სააკაშვილს, ედუარდ შევარდნაძეს, თავისთავად უკვე დიდ აბლაბუდაში ვარდებით, გამიგეთ? ეს არ არის საქართველოს მხარე, ეს არის საოკუპაციო ადმინისტრაცია. და ამას ისე ჰაერში ხო არ მომბ 1992 წელს რუსეთმა თავისი საოკუპაციო ჯარით მოიყვანა ეს ხელისუფლება ბრჭყალებში. დასვა იმიტომ, რომ მან გაატაროს ყველა ის, რაც მას ჭირდება. ის მეთოდები, რაც წინათ ხდებოდა წინა საუკუნეებში, ოკუპაციები, ანექსიები, ხო, პირდაპირი მეთოდით და თუ თქვა სახელმწიფოების მიერთება, უკვე ასე ვთქვა, როგორც კი წამოვიდა გაერთიანებული ერების ორგანიზაცია, ჰააგი და ასე შემდეგ, უკვე ეს არაპოპულარულია. ამიტომ ყოველთვის ცდილობენ, ხო, საოკუპაციო მხარე ცდილობს, რომ ეს მოხდეს იგივე მოსახლეობიდან, ასე ვთქვათ, ბრწყალებში იმ სახელმწიფოს წარმომადგენელი იყოს ხელისუფლებაში. იმიტომ რომ ჩვენ კარგად გვახსოვს 1992 წელს რუსეთის სპეცდანიშნულებმა და მისმა ჯარმა საქართველოს კავალერი ხელისუფლება დაამხო და დაამხო ასევე კონსტიტუცია, გააუქმა ყველა, ეგრეთ ასე ვთქვათ, ყველა ის ინსტიტუტი, სამართლებრივი ინსტიტუტი, ეს პრეფექტურები იქნებოდა, ადგილობრივი ხელმძღვანელობა იქნებოდა, პარლამენტი, თუ რამე არსებობდა კანონიერი მხარე და ბოლოს კიდე კონსტიტუცია. ასევე საოკუპაციო მხარემ 3 წელიწადი ამ ქვეყანას, როგორც იცი, აი სასაცილო სპეციალურად, ხო, როგორც იცი, რომ სამარცხინოდ მსოფლიოში ესეთი ფაქტი არ მოხდარა, 3 წელი ქვეყანას არ ქონდა არანაირი კონსტიტუცია. დღეს რო გაიძახიან, ასე ვთქვათ, არ შემიძლია არ ჩავთო ივანიშვილთან დაკავშირებით, როდესაც ძახიან მას, არა, ეს სხვა კონტექსტში, როდესაც გაიძახიან, რომ მას ჩამოართვეს, ასე ვთქვათ, მოქალაქეობა. ძალიან მაინტერესებს და გეკითხებით ყველას: ედუარდ შევარდნაძე რომელი ქვეყნის მოქალაქე იყო? აქ რო იჯდა პრეზიდენტად თუ მართველად თუ რითი იჯდა? გამეცით ერთი პასუხი და ვისი მემკვიდრეები ხართ თქვენ პირადად? მაშინ დააკონკრეტეთ, რომელი ქვეყნის მოქალაქე იყო ედუარდ შევარდნაძე? საბჭოთა კავშირის, რუსეთისაც არ იყო. მე მაგსენდება ასეთი სიმღერა იყო: მოი ადრის ნიდონი ულიცა, მოი ადრის ავეჩი. კი ბატონო, გეთახმებით, ქალბატონო ქეთი, ასე რომ ის იყო საბჭოთა კავშირის მოქალაქე. მაშინ საქართველო შედიოდა საბჭოთა კავშირის? არა, არა, საქართველო, მე ვიცოდი ამ შეკითხვას რო დასვამდი, საქართველო უკვე იმ პერიოდში საბჭოთა კავშირის ნაწილი არ იყო. რამე თუ 1990 წლის 31 მარტს საქართველომ ჩაატარა რეფერენდუმი, სადაც მან გამოაცხადა და მიიღო ხალხის მხარდაჭერა, რომ მას აღედგინა სახელმწიფო 21 წელს, რომელიც მან დაკარგა, უბრალოდ რომელიც წაართვეს. სხვათა შორის ასევე გახსოვთ, ცოტა უკან თუ დავბრუნდებით, 17 მარტს 1990 წლის საბჭოთა კავშირმა გამოაცხადა რეფერენდუმი. შეკითხვა იყო იქ ერთადერთი, რომ გსურთ თუ არა განახლებულ საბჭოთა კავშირში იცხოვროთ. დღესაც სხვათა შორის იქ, ვინც მიიღო მონაწილეობა, მე მახსოვს 70 თუ რამოდენიმე პროცენტმა ხმა მისცა
მისცა განახლებულ საბჭოთა კავშირს. დღეს რაც ხდება პუტინის მიერ ეგრეთ წოდებული ევროაზიის და იმ რაღაცებს რო ქმნის ახალ კავშირებს, იმის საფუძველზე იქნება. ჩემო კარგებო, ერთადერთი ქვეყანა იყო, ეს იყო საქართველო, რომელმაც ბოიკოტი გამოუცხადა 17 მარტის რეფერენდუმს და მან დანიშნა თავისი რეფერენდუმი 31 მას და სადაც ერთადერთი შეკითხვით ქსურ თუ არა იყო დამოუკიდებელ საქართველოში იცხოვროთ, რომელიც დაეფუძნება 1921 წლის კონსტიტუციას. ეს შეგნებულად, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ჰაგის მიერ დამტკიცებული 21 წლის კონსტიტუციის კანონმემკვიდრეები და პლუს ტერიტორიული. აქ რაშია საქმე? აი რა სანამდე მივედი ჩვენ 1921 წელს საქართველოს რატომ გააკეთა ეს ასე ვთქვათ ზვიადგამ საკურთიამ და ინდროინდელმა ხელისუფლებამ? ჩვენ ტერიტორიაზე გვაქვს საუბარი, იმიტომ რომ 1921 წელს საქართველოს ტერიტორია ბევრად დიდი იყო. თქვენ გახსოვთ ალბათ, მას შედიოდა სოჩა, შედიოდა ეს და აქედან გამომდინარე ივრიდიულად ჩვენ როდესაც გვაღიარა თურქეთმა, რუსეთმა და სხვა სახელმწიფოებმა, მე გულისმობ, როდესაც მათ აღიარეს საქართველო, მათ დაადასტურეს ის, რომ ისინი ცნობენ საქართველოს ტერიტორიას 1921 წლის იმ ფარგლებში და არა 1992. ჩვენ დღეს 92 წლის ფარგლებშიც არა ვართ, მაგრამ ივრიდიულად ჩვენ 1921 წლის ფარგლებში ვართ. აქედან გამომდინარე, მე რისკმაც მინდოდა, რომ ჩვენ არ შეიძლება არანაირად ვცნოთ საოკუპაციო ადმინისტრაცია მხარეთ. არ შეიძლება ჩვენ ვთქვათ საქართველოს მხარემ ომი დაიწყო. საქართველოს მხარეს ომი არ დაუწყია არც აფხაზებთან, არც ომი არ დაუწყია ბჭყალებში ოსეთის ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთის მოსახლეობასთან. თქვენი მოსაზრებიდან გამომდინარე, ანუ თქვენი შეხედულებიდან გამომდინარე, ბოდიში ხალხატონო კეთილი, ჩემ მოსაზრება კი არ არის ეგრეა, თორემ ჩემ მოსაზრება ის არის, როდესაც მე სხვა აზრი მექნება რაღაცას, ეს არის კანონი, იურიდიულად ეგრეა და მე რა ვქნა? ხო, გასაგებია, ესე იგი საქართველოს, აი ანუ თქვენი ნათქვამიდან გამომდინარე, საქართველოს არ დაუწყია ომი, იმიტომ რომ მისა სააკაშვილმა დაიწყო 1208-ში და 92-ში დაიწყო დურჩევარდაძე სახელები. ბატონო ზაქარია, მაშინ ვინ დაიწყო ომი? საქართველოს არ დაუწყია, რუსეთს არ დაუწყია, ამერიკას არ დაუწყია, მაშინ ვინ დაიწყო ომი? ვინ არის მიხეილ სააკაშვილი? მიხეილ სააკაშვილი არის ძალიან სერიოზული მარიონეტი, გაბრიელის მარიონეტების თეატრი მახსენდება. როგორც მიმართავენ, ზუსტად ისე ატრიალებს თავს. მიხეილ სააკაშვილი სხვალე რო უთხრან მამებმა, მისმა მამებმა, რომ ჩვენი პოლიტიკური ვექტორი უნდა გადაიხაროს ზიმბაბვესკენ. ის ზიმბაბვესკენ შეტრიალდება და აბსოლუტურად ზიმბაბურ ენას ასწავლის დღეს საქართველ ხალხს. მოდით უფრო კონკრეტულად ვთქვათ რა. კონკრეტულად ის არის, რომ სააკაშვილი თვითონ იმდენად შეშინებული წარმოსდგა ამ ომში, რომ მას ამისთანავე შიშარა ადამიანს ომის დაწყების არანაირი შანსი არ ჰქონდა. ეს ომი იყო შეკვეთილი ომი, ვისაც ომები უწარმოებია იმ ქვეყნის იმ წარმომადგენლებს. სწორედ მაგას გეკითხებით, ვინ დაიწყო? მე გეტყვით ელემენტარ, როდესაც როგორც კი იარაღის ღარუნი ტრიალდება საქართველოში, იმ წუთში სააკაშვილის ბიძა აქ ჩნდება. თქვენ ბატონო კეთილი, შეიძლება ერთ შეკითხვა იქით დაგისვათ? კი ბატონო. რომელმა ქვეყანამ გამოუცხადა რუსეთს ომი? რომელმა ქვეყანამ გამოუცხადა რუსეთს ომი? ხო, გეკითხებით. გეკითხებით. გერმანია. აა, მაგას ახობთ? ხო, ერთად არა. რატომ? და გერმანია მისე ხო არ გამოუცხადა გერმანიას, რომელსაც მხარდაჭერა ჰქონდა ევროპის? სამაგულო არის ეს. არა, გერმანია ძალიან დიდი სახელმწიფოა. ხლა თქვენ წარმოგიდგენიათ საქართველო ჯერ და მერე მიშა სააკაშვილის საქართველო ომს უცხადებს რუსეთის იმპერიას? თქვენ ეს სერიოზულად მიგაჩნიათ? არა, და გონიაა ბოდიში და იმდენი სულელები იყვნენ, რომ არ იცოდნენ, რომ ამ ომის თავშვე წაგებული იყვნენ. ეს ბატონო ბესარიონ, მე რა მიმაჩნია, ამას არსებითი მნიშვნელობა ამ წუთას არ აქვს, იმიტომ რომ კითხვები მე უნდა დაგისვათ და თქვენ უნდა გამცეთ პასუხი. კი ბატონო, გისმენთ. მე რა მაინტერესებს, კარგით, მიხეილ სააკაშვილმა დაიწყო ომი, ანუ საქართველოს ომი არ დაუწყია 2008 წლის. 92 წლის 14 აგვისტოს გადავიდეთ ახლა ისევ ძველ ომზე. კი ბატონო. აფხაზეთის ომთან დაკავშირებით ედუარდ ჩევარდნაძე
ამაზემ დაიწყო ომი? რა თქმა, კი, რა თქმა. იმიტომ რომ საქართველოს ომი არ დაუწყია, ხო? რა თქმა, რა თქმა. მაშინ ესე იგი ახლა 2008 წელს რატომღაც გვავიწყდება რომ ჩვენ დანაკარგი მივიღეთ, თქვენ კი წეგან ახსენეთ ესა დალის ხეობა, ანუ ზემო აფხაზეთთან დაკავშირებული ზემო აფხაზეთი ხელახლა დავკარგეთ. ანუ აფხაზეთი უკვე მეორედ დავკარგეთ. ესე იგი მას დანაკარგი გვაქვს ამდენი. აღარ საუბრობ ადამიან იმ ადამიანების სიცოცხლეზე, რომლებიც იქ დაიღუპნენ. აღარ აქვს მნიშვნელობა მარტო ჯარისკაცი იყო თუ ადგილობრივი თუ საერთოდ მოსახლეობა. საუბარი არის უამრავ ტერიტორიაზე, უამრავ სოფელზე, რომელიც ჩვენ დავკარგეთ. ესე იგი, თუ ომი საქართველოს არ დაუწყია და მაინც მივიღეთ ამდენი დაკარგული ტერიტორია, კიდევ იმეორებ ადამიანებზე აღარ მაქვს მოსახლეობაზე აღარ მაქვს საუბარი. მაშინ საწავიდა ეს ტერიტორია და როგორ უნდა დავიბრუნოთ, თუ საქართველოს ომი არ დაუწყია და თუ საქართველო ამ ომში არ მონაწილეობდა, ტერიტორიები გაქრა. კითხავს მენდით რაც თქვი? კი ბატონო, გასაგებია. ვინ დაიბრუნებს ამ ტერიტორიას? საქმე იმაშია თავდადებულ კეთებან რომ წერან ბატონო ბესარიონმა აღნიშნა ძალიან კარგად და კონკრეტულად. თუ არ დგება ლეგიტიმური მთავრობა საქართველოში. დე და ანუ გაცოცხლდება ყველა ის ხელშეკრულება, იურიდიული ხელშეკრულება, რომლითაც ჩვენ სოჩიდან მოყოლებული სულ ჩვენიაც ქართველები, სულ საქართველოს იურიდიულად ეგრე. თუ სხვანაირად ვერ გაცოცხლდება ეს დოკუმენტაცია, ქალბატონო კეთეო. თუ ეს გაცოცხლდება, მაშინ აბსოლუტურად შევარნაძის თავრობის დროს, სააკაშვილის თავრობის დროს და ახლა არ ვიცი ივანიშვილი რას იზავს, ივანიშვილის თავრობის დროს ღმერთმა მაგაზე მოდი კითხვა დაგისამს და ყოველ შემთხვევაში ხო ისრაფვის აკეთებ დადებული ყველა ხელშეკრულება ანულირდება, იურიდიულად ანულირდება სოფლიო სამართლის, საერთაშორისო სამართლის ნორმებით, გამიგეთ? და დაბრუნდება ყველაფერი, ხელახლა დაждდება საქართველოს მოლაპარაკებას. ანუ იმის პირობას ძლებით, რომ ლეგიტიმური ხელისუფლების მოსვლის შემთხვევაში მთლიანდება საქართველოს. ჩვენ აკმედებით, ჩვენ კი აკმედებით, ამას იურიდიული დოკუმენტები კპირდებიან, ჩვენ როგორ შეკპირდებით ამ. ივანაშვილზე არაფერი არქვათ, იმიტომ რომ კითხვა უნდა დაგისაჯდა. ეხლა მე მაშინ რახან არ მინდოდა ეს თემა გამეხსნა, გამეშიფრა, მაგრამ რახან თქვენ აქეთკენ მიბიძგეთ, მე ეს თემა მინდა გავშალო. დე. მე შემთხვევით არ ვახსენ, უბრალოდ გაკვირით ვახსენა 1921 წლის ზვიად გამსახურდია, აი ესეთი ფორმულა მისცა. თანახმახარ თუ არა 1921 წლის კონსტიტუციის საფუძველზე საქართველოს დამოუკიდებლობა აღსდგეს. ნახეთ? უყურე? 99%-მა მოსახლეობის ყოველდღიური შავარდაძე მაშინ სახელმწიფო მოქალაქე არ იყო და არც იყო საქართველოს და არც იყო და არც მიუღია მონაწილეობა. საქართველოს საქართველოს მოღალატეთ იქნა იყო გამოცხადებული. ხო და არც მიუღია მონაწილეობა. საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი იყო. ამ და მოსახლეობის 99%-მა მისცა თანხმობა ხმა. ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ ივრიდიულად საერთაშორისო დონეზე რა უნდა ეთქვა რუსეთს? სოჩა იმან ორჯონიკიძე მაჩუკა? ან იმათ თურქეთის მხარეს ის ვიღაცა მაჩუკა? ინგლისი. ეგრეთ წოდებულმა ყაყარცის ხელშეკრულების საფუძველზე თუ რაღაცა? იურიდიულად მსოფლიოს ვერ დაუპირისპირდებოდა აი ამ რეფერენდუმისთვის რა უნდა ექნა? ვერც ვერაფერ. ამიტომ მან სასჯელის სახეთ მოიგონა საქართველოსთვის, იმ დროს ხალხი იყო აღკვნებული, გახსოვთ თქვენ ეროვნული ნიშნით და ასე შემდეგ ყველანაირად და სხვა მხრივ აზროვნებდა ადამიანები. ეს როგორმე ჩაეკლათ, ამისთვის საჭირო იყო ჯერ ომი. ომი ეს ყველა მიცით რომ ომი საერთოდ სახელმწიფო შლის და ანგრევს. თქვენ გულისხმობთ 92 წლის ომს? რა თქმა, არა, არა, მე აფხაზეთის ომს. იმას არ გუში და ომი ცალკე ვთქვა. ხუჩი, ხუჩი სხვა ქვეყნებშიც მომხდარა, მაგრამ ამას ქვეყანა არ დაუნგრევია, ვთქვა ბჭყალებში. მაგრამ მთავარი ქვეყნის დამანგრევას არის ომი. რომელიც დაიწყო ედუარდ ჩევარდნაძემ. რისთვის? იმიტომ რომ ეგრეთ წოდებული მაშინდელი, ასე ვთქვათ, ეს მუხტი 92 წლის 15 აგვისტოს ომი. დიახ, ომი. მაშინ ახალგაზრდობა, ასე ვთქვათ, კარგი, ცუდი, იყო ეროვნული ნიშნით დახტკინებული. ეს ხალხი მას ხომ უნდა მოეშორებია პირველ რიგში? მეორე რიგში რუსეთის რისთვისაც პუტჩი მოახდინა და ამას არავინ არ მალავს, უკვე ბურბულისმა თქვა 66 მილიონი დოლარი რო დაიხარჯა. ასე შემდეგ ამის დიდი მაგალითები და ფაქტები ამაზე
მე დროს არ დაგაკარგინებ, რომ რუსეთმა ეს პუჩი მოაწყო ამერიკასთან ერთად, რა თქმა უნდა, მისი ხელშეწყობით, მას ხომ უნდა მიეღო შევარდნაძის დასმა ხელისუფლებაში, ეს გარანტი არისო. მას უნდა მიეცა რაღაც ნაწილი ბატონმა ზაქარიამ. ისე კი არა თქვა, რომ საქართველოს ძლიერება ტერიტორიულ მთლიანობაშია. ესე იგი, თუ მას ტერიტორია მთლიანები არ ექნება, საქართველოს ყოველთვის პრობლემა ექნება, ხო ეგრეა? ამიტომ ჩვენ თუ ტერიტორიულ მთლიანობას თუნდაც ნაძირალა შევარდნაძეს მივცემთ, ეს შეიძლება ხვალე არ იქნეს შევარდნაძე მოკდეს უცებ სიტყვაზე და ეს ტერიტორიულ მთლიანობა საქართველოს ვიღაცას ხელში შერჩეს. ამიტომ ზუსტად ტერიტორიაზე გადის სიძლიერე, ამიტომ მას ტერიტორია უნდა ჩამორთმეო და ავამტყოფობა შეყროდა და რაც ჩაიდინა, ის ომი თავშივე წაგებული იყო. იგივე მოხდა 2008-ში, ის ომი თავშივე წაგებული იყო. მე პირადად პირველშიც და მეორეშიც ვიძახდი და ყოველთვის, რომ ეს საქართველოს ომი არისო, არც ქართულებს არ დაუწყიათ, არც ქართულებს არავის არ უკითხიათ, ეს დაიწყო პროვოკაციის მიზნით, მაშინ უჭირდა შევარდნაძეს, გახსოვთ მის ფონზე შევარდნაძემ მაშინ 11 სექტემბრის არჩევნები ჩაატარა. დაგიგიათ ესეთი დემოკრატიული ბრჭყალებში არჩევნები? ასევე გახსოვთ 2007 წლის ფონზე მიშა სააკაშვილის შელახული რეპუტაციები? 2008 წელს მან ეს გადააგორა, იმიტომ რომ ომია, ქართულებს გვებრძვიან. არა ბატონო, ქართველებს გვებრძო და ერთიც და მეორეც. ამიტომ მე მინდა ერთი პატარა ის გავაკეთო, რომ ბატონმა ზაქარიამ აი ზუსტად პირდაპირ მოარტყა იქ შუბში, უბრალოდ ჩვენ დღეს ვშლით ამ თემას. თუ საქართველოს ტერიტორია არ იქნება მთლიანი, საქართველოს ყოველთვის ექნება პრობლემა. შინაური, გარეული, ეკონომიური გინდა, იდეოლოგიური გინდა, რელიგიური გინდა, ყველა პრობლემა მოდის აქედან. ესაა თავი და თავი ჩემოკარგო. ბატონო ზაქარია, ჩვენ ვსაუბრობთ ზემო ქართლზე, სამაჩაბლო, ცხინვალი, ვსაუბრობთ აფხაზეთზე, ზემო სვანეთზე, ზემო აფხაზეთზე. წინა გადაცემაში ჩვენ ვახსენეთ და აღარ გვეყოდრო, რომ განგვეგრძო და გაგვევრცელებინა აი ეს თემა, განგვევრცო ეს თემა. ეს არის ქვემო ქართლთან დაკავშირებით, რამძიმე მდგომარეობაშია ქვემო ქართლი და ასევე ახალქალაქი, ახალციხე, რომელიც პრინციპში, არ ვიცი ეს სიტყვა რანაირად უნდა ვიხმარო, უცხო ტომელებით არის დასახლებული, აქ საუბარია სომხებზე, სომხური ეროვნების ადამიანებზე და აზერბაიჯანული ეროვნების ადამიანებზე. განსაკუთრებით ახალქალაქს, ჯავახეთის ტერიტორიაზე მოქმედებს ეგრეთ წოდებული ორგანიზაცია ჯავახკი, რომელსაც თავის დროზე საფუძველი ჩაუყარა ზურაბ ჟვანიას ძმამ ანტონიანმა, რომელიც არის სასულიერო პირი. ზურაბ ჟვანიასთან ერთად. ზურაბ ჟვანიასთან ერთად, დიახ, ზურაბ ჟვანიასთან ერთად. ამაზე მე იმიტომ საუბრობ აი ასეთ ამამად, რომ მე ის ჟურნალი, რომელსაც მე ხელმძღვანელობდი, რომლის რედაქტორის და დამფუძნებელი გახლდით, ჟურნალისტური გამოძიების ჟურნალის პრეს პრემიერის, აქ იწერებოდა ამ თემებთან დაკავშირებით. დღეს ეს თემა მიიჩქმალა და ყურადღების ცენტრში აღმოჩნდა მხოლოდ ზემო ქართლი და აფხაზეთი. ქვემო ქართლი რატომღაც მინავდა. თითქოს აი ეს აღარც არსებობდა და განსაკუთრებით ჯავახკი. აი რას მეტყვით ამაზე? მით უმეტეს, მე აგერ მაქვს პრეს პრემიერი მოტანილი, აქვე ჩავურთავ და კითხვა არ დამავიწყდეს ჯავახთან, ჯავახკთან დაკავშირებით, ზურაბ ჟვანიასა და მის ძმა ანტონიანთან, თუ აწვდები აშოტი ხია, თუ არ ვიცი ზუსტად, აღარ მახსოვს სახელი, სასულიერო პირს, რომელიც ამ ჯავახს უდგას სათავეში, ედგა და უდგას სათავეში. აი ეს კითხვა იქნება და მე მინდა აი პრეს პრემიერიდან ამოგი წაგიკითხოთ იმ საზღურებთან დაკავშირებით და დაკარგულ ტერიტორიასთან დაკავშირებით, რომელიც ასევე დასაბრუნებელი გვაქვს. აი რამდენიმე პატარა იმას მოგიყვანთ, 93 წელს დარიალის ხეობაში
დაიკარგა, ანუ საზღვრები გადმოიწია, 850 მეტრი იქნა მიტაცებული 1997 წელს წითელი ხიდის მიდამოებში, 400 ჰექტარი მიწის ფართობი იქნა მიტაცებული, ანუ საზღვრები არის გადმოწეული, 98 წელს წითელი ხიდის მიმდებარედ 300 მეტრი საქართველოს ტერიტორია გამოცხადდა ნეიტრალურ ზონად, ანუ არავის მიწად, 2000 წელს შატილის ზონის სოფელ ფიჭვნის გახმაურებული ისტორია არის, დათმობილი იქნა 10 კვადრატული მეტრი და ასე შემდეგ. შემდეგ არის საუბარი ასევე წითელი ხიდის მარცხენა ბურჯიდან შიხლის რაიონის აზერბაიჯანის რესპუბლიკის მიმართულებით, რომელიც გასხვის და 98 წელს, ანუ ნეიტრალურ ტერიტორიად გამოცხადა, ანუ არავის ტერიტორია 90-მდეა ამჟამად დავიდგა, მოკლედ ტერიტორიებს კარგავთ და კარგავთ საზღვრები, აქეთ საზღვრები საქართველოს, ესე იგი ვიწროვდება საქართველოს ტერიტორია, ანუ ვითომ არაფერი, თითქოს ეს თვალსა და ყურს მიღმა არის დარჩენილი და ჩვენ მხოლოდ ერთადერთ ტკივილზე აფხაზეთზე გვაქვს აქცენტი გადატანილი. სინამდვილეში საქართველოს ტერიტორია ჰექტრობით თუ მეტრობით თუ კვადრატული მეტრობით იკარგება უკაცრავად და აი ამ საზღვრების თემაზე ჩვენ შემდგომ გადაცემაში აუცილებლად გვექნება საუბარი. იმედი არის, რომ საზღვრების თემასთან დაკავშირებით კომპეტენტ ტური ვინმე პირი აუცილებლად გვეყოლება სტუმრად, იქნებ გამოგვეხმაურონ ჩვენ წინა გადაცემაშიაც მოგაწოდეთ ჩვენი საკონტაქტო საშუალებების მისამართები. ეს არის Facebook-ზე შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ: ქეთი სესიაშვილი, ზაქარია როჭიკაშვილი, ბესარიონ მიქავა, ძალიან მარტივია, ან ტელეფონის ნომერი 571-02-51-51 577-40-83-82. შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ, Skype-ი არის ქეთი სესიაშვილი, შეგიძლიათ აი ამ უამრავი კოორდინატი მოგეცით, საშუალება დასაკავშირებელი, დაგვიკავშირდეთ, მოგვაწოდოთ თქვენი აზრი, ჩვენ შეგვიძლია ჩააქრთოთ ამ გადაცემაში, ვისაც სურვილი გაგიჩნდებათ, იმიტომ რომ ეს საკმაოდ მტკივნეული თემაა ჩვენი საქართველოსთვის, ჩვენი სამშობლოსთვის, ჩვენთვის ქართველებისთვის. და ბატონო ზაქარია, დაუბრუნდები იმ კითხვას, ესე იგი ასე ნელ-ნელა იკარგება ტერიტორიები და ჩვენ რატომღაც აღარ გვამახვილებინებენ ყურადღებას. მოკლედ ჯავახკზე თქვენც და შემდეგ ბატონი ბესარიონი განაგრძობს იგივე კითხვაზე საუბარს. მე გეტყვით ერთ რამეს. რა მდგომარეობაშია ახალქალაქი? კარგავთ ჩვენია თუ როგორ არის? საფერაში ეს ახალქალაქი კი არა, ჯავახეთი და ქვემო ქართლი. იმთავითვე მიიჩნეოდა სამხრეთ საქართველო, მიიჩნეოდა ძალიან ფეთქებად საშიშ ტერიტორიად და ზონად. იყო კომპაქტურად ჩასახლება აქ სომხების, აზერბაიჯანელების და სხვადასხვა ერის წარმომადგენლები. თან ეს იყო კომპაქტური ძალიან დიდი კოლონიები. ჩვენ თუ დაუკვირდებით, როგორ ჩასახლდა ეს ხალხი აქ, აი ესე კომპაქტურად, ჩვენ ცოტა ადრე დაახლოებით ერთი საუკუნე ნახევრით მოგვიწევს უკან წასვლა. იმ პერიოდში, როდესაც ვორონცოვი იყო საქართველოს მეფის ნაცვალი, მაგ პერიოდში მუნიციპალიტეტის თავმჯდომარე, ანუ დღევანდელი საკრებულო, ანუ მერია სასაცვეთ სახით, იყო სომეხი. ეროვნული სომეხი ადამიანი, რომლის ძმა იყო მეფის კარზე მოსკოვში. მე ზუსტად გვარცხლები ხსენე, მაგრამ თუ საჭირო იქნება ამას ამოვიღებ, ეგ არ არის პრობლემა. მაგრამ ეს საერთაშორისო ფაქტია, რომ აი მათი რუდუნებით მოხდა იმ პერიოდისთვის საქართველოს მოსახლეობა განსაკუთრებით იყო შემცირებული, იმიტომ რომ დაახლოებით 20-30 წელიწადი იყო გასული ერეკლეს მეფობიდან და ერეკლეს მეფობის დროს ბოლო აღწერით აღმოსავლეთ საქართველოში მხოლოდ 800,000 ადამიანი იყო თავის სომხიან, აზერბაიჯანელიან, ებრაელიან, ქართველიანად. 800,000 მოსახლე აღმოსავლეთ საქართველოში, ანუ ტერიტორიები იყო სულცარიელი. ხო, და ჩავდნენ სათავეში იმას, რომ ყველაზე კარგი მიწები, რომელიც სამხრეთ საქართველოში იყო, მიეტაცებინათ სომხებს და ეს მიზან მიმართულად მოდიოდა ყარსიდან გადმოსახლება სომხების, თურქეთის ტერიტორიიდან გადმოსახლება სომხების
და ეს იქაური სომხები არიან ჩასახლებული და არა სასომხეთის ტერიტორიიდან წამოსული სომხები. ეს ხალხი არის ბუნებით სხვის ტერიტორიაზე ცხოვრები, ისედაც ყარში ცხოვრობდნენ, ისინი სომხეთის ტერიტორია არასოდეს არ ყოფილა, ის იყო ბიზანტიის ტერიტორია, შემდგომ გახდა თურქეთის ტერიტორია. თურქებმა შეავიწროეს ყარსელის სომხები, ესაც ალბათ ერთობლივი პროექტი იყო, მაშინდელი მოლაპარაკება ალბათ რუსეთის მთავრობის, მაგრამ ეს ძალიან შორს დაგვიყვანს ეს საუბარი, მაგრამ თავარია რომ მოხდა სერიოზული ექსპანსია, ექსპანსია სამხრეთ საქართველოსი სომხური მოსახლეობის. სომხური მოსახლეობა ყველას კარგად მოეხსენება, სადაც კი მივიდა, ყველგან ლაპარაკობს ველიკაი არმენიაზე, გამიგეთ? ანუ დიდ სასომხეთზე, რომლის რუკებიც კი შეიქმნა ასევე სტამბულში და მაღაზიაში იყიდებოდა სტამბულში წინა საუკუნეში, გამიგეთ? რომ თურმე სასომხეთის ტერიტორია, არა მარტო სასომხეთი, არა მარტო საქართველო, არა მარტო აზერბაიჯანი, თვითონ თურქეთის ნახევარიც თურმე მათი ყოფილა და ჩრდილო კავკასიის ნახევარიც. თურმე არ ვიცი საიდან მოიტანეს ეს, ნუ თემა მსოფლიომ ეს აღიარა, რომ ეს არის დიდი აფიორა, აფიორაც კი არა, ეს არის დიდი ტყუილი, ეს არის სომეხი მეცნიერების ნაბოდვარი, ასე ვთქვათ, მაგრამ ფაქტი ფაქტად რჩება, ისინი თავიანთ მოსახლეობას ზრდიან ამ მიმართულებით და მათ აქვთ პრეტენზიები, გამიგეთ? მოსახლეობას რასაც ჩაუდებ, გამიგეთ? ზუსტად იქეთკენ მიყავს თავისი საუბარი, თავისი ლოგიკა, თავისი მენტალიტეტი. აქედან გამომდინარე ეს ძალიან საშიში ფეთქებადი რაიონი, იმიტომ რომ ამ ნაციის ხალხით არის ძალიან დასახლებული ეს. და მითუმეტეს აგერ სეპარატისტული ორგანიზაცია ჯავახკი, რომლის ფუძემდებელიც ერთ-ერთი ფუძემდებელი ზურაბ ჟვანია იყო, რომელმაც და რისთვის იცით? იმიტომ რომ იქედან მოეგოთ შემდგომი არჩევნები ყოველთვის. თუ როგორმე როდის მე საქართველოსი ეროვნული ძალები წამოიწეოდა და ისე რომ არჩევნების გზით საფრთხე დაემუქრებოდა მათ მართველობას, ყოველთვის არჩევნებს იგებდნენ სამხრეთ საქართველოდან. და დღესაც ეს იაკეთებენ. დღეს თბილისს აბსოლუტურად აგებს, დღევანდელი მთავრობა უკვე რამდენი არჩევნებია, მაგრამ საერთო ჯამში არჩევნებს იგებს მხოლოდ სამხრეთ საქართველოს ხმებით. და თქვენ ფიქრობთ, რომ მხოლოდ არჩევნებისთვის იყო ეს ჟვანია სათავეში ჩადგომა? არა, არჩევნები ხო ხელისუფლება, არჩევნები ხელისუფლება, ხელისუფლება კიდე დროი, კიდევ სხვა რამე ინტერესი ქონდა. ხელისუფლებაში ყოფნა კიდე დროის მომენტია, რომელსაც შენ კარგად იყენებ შენი სეპარატისტული მიზნებისთვის. და კიდევ გიმეორებ, ის ჯავახკი თხოულობს ავტონომიას, ჯერჯერობით იმ პერიოდში თხოულობდა ავტონომიას და თქვენ რო იცახით, ეს მიიჩქმალო, არაფერი არ მიიჩქმალულა. იქამდე მივიდა ეს ჯავახკი, რომ მათი მოთხოვნით იქნა, გამიგეთ? 600 ეკლესია მოთხოვნილი მათი ბანდიტი პატრიარქის მიერ. ის ბანდიტია, ის არის, მე მას ტელევიზორში რო უყურე, როგორ იქცევა სასომხეთის პატრიარქი, ეს არის თითქოს ქათამსყიდულოს ბაზარზე, გამიგეთ? ეს არის უბედურება. ეს არის უბედურება სომეხიერის, თვითონ ვერ ხვდებიან, რომ ვის ხელში არია. ეს მართლმადიდებლობის თემასთან რო გვექნება საუბარი, არა? რაშუაშია, მე უბრალოდ ერთ-ერთი ყველაზე მაღალი რანგის სომეხზე გითხარით, რა წარმოქმნა უნდა კონდეს საქართველოს? ბატონო ბესარიონ, ბატონი ზაქარია ცოტა ემოციებით ალაპარაკდა, ახლა თქვენთან გადმოვალ შეკითხვით. მე მესმის, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი ტკივილი, ჩვენი სამშობლოს და ტერიტორიების დაკარგვა, ამდენი ადამიანის დანაკარგი და ბატონი ზაქარიას კონცეფციაში წერია, რომ ენა, ჩვენი მშობლიური ენა არის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი და მისი დანაკარგი საშიშროებაც არის, დაკარგვის საშიშროებაც, ამაზე შემდგომ ვისაუბრებ. ამ ჯავახკის წყალობით ზუსტად სამხრეთ საქართველოში ჯავახკის და კიდევ სხვა და სხვა ორგანიზაციების წყალობით სამხრეთ საქართველოში საერთოდ ვერ ლაპარაკობენ, კი არა, არ ლაპარაკობენ ქართულად, არ ჭირდება.
იმიტომ რომ და აი ამას ენასთან დაკავშირებით როცა მივალთ იმ ნეტარებაზე, მაშინ გავამახვილებთ ყურადღებას. ბატონო ბესარიონ, მე რადგან ჩემთვის ცნობილია ეს თემა სამხრეთ საქართველოსზე, ქვემო ქართულთან დაკავშირებით, ამ დაკარგულ ტერიტორიასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მე ვმუშაობდი ამ თემაზე, მე მინდა თქვენ მაყურებელს გააცნოთ ის ზრახვები, თუ რა გარდა იმისა, რომ მე მესმის რომ თქვენ მიპასუხებთ იმას, რომ ხელისუფლება ახმების რაოდენობით მოდიან ხელისუფლებაში და ხელისუფლება მერე თავის პერიოდს იყენებსო სათავისოდო. მე მინდა თქვენ მაყურებელს უთხრათ, რა შუაში არის ჯავახკის ერთ-ერთი დამფუძნებელი ანტონიანი ზურაბჟვანიასთან? მე ვამბობ, რომ ის ანტონიანი ზურაბჟვანიას ძმა არის. ეს რანაირად ჩდება, რა კონტექსტშია? და მეორეც, რა ინტერესი ჰქონდათ გარდა იმისა, გარდა იმისა, რომ აი ეს მიწები მიეტაცებინათ, აი იქ ადგილზე კიდევ რა ინტერესი ჰქონდა? აქვს ჯავახი, ჰქონდა და აქვს ჯავახი და იგივე ზურაბჟვანიას. ის ხომ ქართველი იყო და სამშობლოზე შეყვარებული კაცი, მე მახსოვს ის მწვანეებიდან მოვიდა და ხუდონხესის წინააღმდეგიც იყო მისი აშენების. ქალბატონო ქეთინო, ეკოლოგიურად არ დაბინძურდეს. ხო, გასაგებია. მე არ მინდა ჩვენი საუბარი, როგორიც ცით, იმ ხელა დიდ თემაზე და ისეთ ღრმაზ, რომელიც დაწერილი თემიდან ცოტა იქით გავიდეს, იმიტომ რომ ბატონმა ზაქარიამ მშვენიერად დაწერა, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, საქართველოს ძლიერება ტერიტორიულ მთლიანობაში. რატომ მიზანი რა არის? გასაგება წერია, საქართველო ძლიერი არ იყოს. აქ ჯავახკი შეიქმნება, კრუნკი შეიქმნება, ის დაშაკ ცუტუნი შეიქმნება, თუ რა შეიქმნება, ეგ დელა ტექნიკი ბოდიში ამ სიტყვაზე, ამაზე. მე კიდე გეუბნებით, საქართველოს ტერიტორია დღეს ნაკიდია, გასხვისებულია ჩინელებზე, ამერიკელებზე, რუსებზე. კი, მაგრამ სომხებს განსაკუთრებით ერთი ის უნდოდა, რომ ერთი წუთით. მე კიდევ ერთხელ ერთ-ერთ ობიექტივის გადაცემაში მე ვთქვი, სომხებს მეტი რომ მოითხოვენ, არა აქვთ უფლება მეზობლის სახკარი იყიდება, უპატრონო და რატომ არ ითხოვს უფრო მეც, ქალბატონო ქეთინო? მეზობლის სახკარი არის უპატრონოდ, ყველა ყიდულობს, ყველას მიაქ ის რაც უნდა. თავარი პრობლემა კიდე გეუბნებით, საქართველოს ძლიერებაშია. საქართველო თუ ძლიერი იქნება, მას არანაირი პრობლემა არ იქნება არც სამხრეთით, არც ჩრდილოეთით, არც აღმოსავლეთით და არც დასავლეთით. დანარჩენი ეს არის ნაღმები, რომელსაც დევს საოკუპაციო ადმინისტრაცია. ეს როგორ ეს არის პროვოკაცია, რაც შეეხება თვითონ სომხების მოთხოვნასთან დაკავშირებით, ესეც ამ თემასთანაც მე მქონდა ობიექტივის ეთერში გამოსვლა და იქ თქვი 2005 წელს, ქალბატონო ქეთინო, აკადემიის დარბაზში, სააქტო დარბაზში გამოვიდა ისი ხანიანი და მან მოითხოვა ზუსტად იმ კანონის და ექვსას ეკლესიის მიღება, რომელიც თითქოს ახლა მოითხოვეს და ვითომ ახლა თავი გაიგიჟეს. სხვათა შორის საპატრიარქოს ეგიდით იყო ეგ და რომელსაც ხელმძღვანელობდა მეუფე დანიელ დათუაშვილი, ჩემო კარგებო. ამის დოკუმენტსაც მოგიტან გადაცემაში და გაჩვენებ. ამიტომ ეს პრობლემა არ არის ის, რომ როგორ იცი, ისინი იმათ მოათხოვებია, საერთოდ ამას პასუხი არ არავინ არ გასცა. და მე რომ მოვითხოვე პასუხის გაცემა იქ ეთერში, იმ დარბაზში, მე მითხეს 2 თვით ადრე უნდა შემოგეტანაო და მე რა ვიცოდი, მე უთხარი ის, რომ ისი ხანიანია გამოდი იყო და თქვენ იცოდით მეთქი და კიო და მაშინ პასუხი რატო არ გაეცით მეთქი? ყველაფრის პასუხი გაცემულია უკვე. ეს ჟურნალი, მე ეს ჟურნალი გამოქვეყნდა, სადაც დაფიქსირდა ამ ჟურნალში, რომ სომხები ითხოვენ ამას და ამას და იქ ამ ჟურნალში ასევე არის ქართველი მეცნიერების სხვა თემებზე მასალა დადებული და იქ არც ერთი არც ამ სამას პასუხს. ჩოვლებრივად შეუძლია ყველა საჩვენოს, აბატონო ჩვენ მოვითხოვეთ და საწინააღმდეგო არავის არაფერი არ უთქვია.
კიდე კი მეორებდ 92-ში ოკუპაცია ანექსია მოხდა საქართველოსი, იმიტომ კი არა რომ ქართველები აყვავებულიყვნენ ახლა და ხვალე მოეთხოვებიათ, იმიტომ რომ ზუსტად რომ ეს ტერიტორია არის ქართველებისთვის ბორკილი, ბორკილი ხუნდი, რომელიც ადებს და ცოცხალი თავით არაზრებს საშუალებას, მან თავისუფლებას ილაპარაკოს. აბა დაიწყეთ როგორმე, როგორც კი ქართველი ერს გაახსენდება რაღაცა მიტინგები ან თავისუფლებაზე, დამოუკიდებლობაზე საუბარი, იმ წუთას იწყება ტერიტორიები აფხაზეთი, სამაჩაბლო, სამცხე-ჯავახეთი კი და რაც სამეგრელოსაც დაიწყებენ ჩემოკარგებო, დაიწყებენ ყველა, ყველგან ტერიტორიას. ეს პრობლემა არ არის. ეს შეიძლება ყველა ერში, ყველა კუთხეში ესეთი წამოწიონ და ხელურად ააფეთქონ. თავარი. ხო, ამიტომ არის ზუსტად ბატონიე ზაქარიას ეს კონცეფცია, რომ ტერიტორიული მთლიანობაშია და მე კიდე ვაცხადებ, საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა დღესდღეობით მარტო ძალუც საქართველოს კანონიერ ხელისუფლებას, ფიზიკურად კი არა, ივრიდიულად და თუ ვინმეს უნდა, ქვეტექსტით ვამბობ და მე ღიად ვეტყვი, თუ ვინმეს უნდა საქართველოსთვის კარგი, მან უპირველეს ყოვლისა უნდა აღადგინოს კანონიერი ხელისუფლება, მან დანიშნოს არჩევნები, რომ გახდეს ქვეყანა ლეგიტიმური. აქედან გამომდინარე ყველა ტერიტორიული პრობლემა იხსნება. გაქრება როგორც გუშინდელი თოვლი ჩემოკარგებო, ჯავახიც, ის ფანდარასტიც და ყველა. როგორ იცით, არც ერთი ხმას არ ამოიღებს, უბრალოდ ვერ ამოიღებს საერთაშორისო სამართლით. ხელმოსაჭიდი არ ექნება. აღარაფერი არ ექნება და იყვიროს ბატონ ბოდიში ახლა და გიჟი თავისუფალია, ხალ ბატონო ქეთინო და ეხლა ზოგ შეუძლია ყო გაჩოვა იმაზე მარზე იყი და მიწა. ე ბატონო, თქვენ ზიღიდეთ? ხო, ასევე შეუძლია სომხებსაც, მერე ჩინელებსაც იყიდონ რუკაზე, ოღონდ რუკაზე იყიდონ საქართველოს მთლიანად, თუ უნდა ასე ვთქვა, თავის სიზმრებში. ბატონო ზაქარია, აი ახლა ხანს ბუმი, ახლა ბუმია და საკმაოდ მიდის რეკლამა, პიარი ერთ-ერთ მდიდარ ოლიგარქზე, უმდიდრეს ოლიგარქზე, თუმცა ამ ადამიანმა თქვა, რომ ის ოლიგარქი არ არის და ოლიგარქი კიდე სხვა მცნება არისო და მოკლედ მილიარდელზე დაკარგავთ ხდებით ვისედაც საუბრო ბიძინა ივანაშვილზე. მე ივანაშვილს ვამბობ იმიტომ, რომ 2005 წელს სწორედ პრესპრემიერში, ჩემ ჟურნალში გამოქვეყნდა დღეს ყბადაღებული ინტერვიუ, მაშინ მხოლოდ მე დავბეჭდე, ეს გახლდათ ექსკლუზივი პრესპრემიერს, საუბარი შედგა 7 აპრილს 2005 წელს, ბიძინა ივანაშვილთან არის ინტერვიუ, სადაც არის ასეთი ვერსია, ივანაშვილი არის სინამდვილეში და შემდგომ მოხდა ისეთი ცვლილება გვარში, ივანიშვილი ეს მექანიკური შეცდომა თუ არა, თუ შეგნებული შეცდომა არის, თუ შეგნებულად დაშვებული ამბავი, ეს სხვა თემა არის და მე არ ვიცი თუ საჭირო გახდება ალბათ ამაზედაც ვისაუბრებთ. ამიტომ რომ 100 შეცვლა გვარში, ეს ან ძალიან ამახინჯებს გვარს, ან ეროვნებას უცვლის, ან ნუ რაღაცაში ყოველ შემთხვევაში თავისი გვარის მოყვარული ადამიანი არც ერთ შემთხვევაში არ დაუშვებს რომ თითო 100 შეიცვალ, 100-ც მაინც რომ შეიცვალოს გვარში, ანუ გვარი დამახინჯდეს გარკვეულწილად, ხო? ეს ალბათ სხვა თემა, ან შედის ამ თემაში, მე არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ბიძინა ივანაშვილთან დაკავშირებით, რომელიც ასეთ გაპიარებულია დღეს 2002 წელს ჟურნალი პრესპრემიერი რედაქტორის პროექტში, ანუ ჩემს პროექტში ვაქვეყნებ ასეთ სენსაციურ განცხადებას: ბიძინა ივანიშვილი, მაშინ ივანიშვილი ვიცოდით ჩვენ, საქართველოს მომავალი პრეზიდენტი. ეს გახლავთ 2002 წლის 8 ოქტომბერი და მე ამოვიკითხავ პატარა რაღაცას, თუ თქვათ არ შეგაწყენთ თავს, იმიტომ რომ მე ლოგიკურად გადმოვალ კითხვით თქვენთან.
ამ დღეებში ჩვენი ინფორმატორები რუსეთში მოღვაწე ბიზნესმენის ბიძინა ივანიშვილის გაპრეზიდენტებაზე ალაპარაკდნენ. ეს ამბავი დაუჯერებელს გავს, მაგრამ სანდო წყარო იუწება, ირწმუნება 15 ოქტომბერს, ანუ საუბარია 2002 წლის 15 ოქტომბერს, ბატონი ბიძინა თბილისში დაბრუნდება და საქმიანობას აქ განაგრძობს. სულ მალე კი რუსეთ-ამერიკის მოლაპარაკებების შედეგებიც გაცხადდებაო. თურმე ამ ქვეყნების ზედა ეშელონებში ორი კანდიდატურა განიხილებოდა. ნომერ პირველ ტერორისტად და ედუარდ შევარდნაძის სიტყვიერად შეწყალებულ იგორ გიორგაძისა და ბიძინა ივანიშვილისა. გიორგაძის პიროვნება ამერიკის ადმინისტრაციას დაუწუნებია. დავუშვა ჩვენი ინფორმატორი მართალი აღმოჩნდა და მოვლენები ისე განვითარდა, როგორც ის იტყობინება. საქართველოს ბორია ივანოვის, ანუ ბიძინა ივანიშვილის გაპრეზიდენტება რას მოუტანს? ალბათ პირველ რიგში ედუარდ შევარდნაძე მიიღებს ხელშეუხებლობის გარანტიას. მეორე, წარსულს ჩაბარდება რუსეთ-საქართველოს შორის ხელოვნურად გაღვივებული დაპირისპირება. მესამე, ამერიკის შეერთებული შტატები ამიერკავკასიაში დაიტოვებს თავისთვის საჭირო ინტერესებს. მეოთხე, ქართველ ხალხს ეყოლება თავმდაბალი, ბოლოს და ბოლოს პრეზიდენტი. და ასე შემდეგ, მეტი აღარ არის საჭირო ალბათ ამის დაკითხვა. უბრალოდ ეს აბზაცი, ეს მონაკვეთი იმიტომ წავიკითხე, რომ დღეს არის საზოგადოება ორად გაყოფილი, პრინციპში სამად. ერთნი მხარს უჭერენ ბიძინა ივანიშვილს და თუ ივანაშვილს და ამბობენ, რომ ეს არის საოცარი ადამიანი და ეს არის საქართველოს მხსნელი, მან უნდა დაგვიბრუნოს ჩვენ საქართველო. მეორენი, ანუ ეგრეთ წოდებული ოპოზიცია, ამბობენ, რომ ეს არ არის საქართველოს მხსნელი და მოკლედ ნეგატიურ უყურებენ და აფასებენ მის ჩამოგზანებას და ყოფნას, მის მოგზანებას პოლიტიკაში და მით უმეტეს პრეზიდენტად ან პარლამენტის თავმჯდომარედ. მესამენი, ნეიტრალურები არიან და ვერ გაურკვევიათ, ვინ არის საერთოდ ბიძინა ივანიშვილი და რა უნდა მათთვის სულ ერთია, ოღონდაც კარგად იყვნენ და ვინ იქნება თავში, მათთვის სულ ერთია. ანუ მესამენი მხრებს იჩეჩენ. ესე იგი, ხო არა არ ვიცი, აი ასეთი პასუხი. როგორ არა, და სწორედ ახლა თქვენი პასუხი მინდა, ვინ არის ბიძინა ივანიშვილი? საიდან გამოჩნდა თუ ივანაშვილი? საიდან გამოჩნდა ეს ადამიანი სწორედაც ახლა? და კიდევ აი აქვე ერთი შეკითხვა. სულ ახლა ხანს მივიღე ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ საქართველოს ლეგიტიმური ხელისუფლების ერთ-ერთი წარმომადგენელი, რომელიც ცოცხალია და სტრასბურგში იმყოფება, ბატონი ბესარიონ ყოფილი. აი ამაზე თქვენ მიპასუხეთ, იმიტომ რომ სწორედ ეგ შეკითხვაც მაქვს ერთ-ერთი. ბესარიონ გუგუშვილი აცხადებს პრეტენზიას საქართველოში ლეგიტიმური ხელისუფლების აღდგენის, ანუ ის უნდა მოგვევლინოს როგორც კანონიერი ხელისუფლება საქართველოში და ის როგორც გავიგე მხარს უჭერს ბიძინა ივანაშვილს თავის სხვა რაღა წარმომადგენლებთან ერთად. ერთ-ერთი არის ასათიანი, რამდენადაც მე მომაწოდეს ეს ინფორმაცია, ერთი არის ნემო ბურჭულაძე და დანარჩენი გვარები ჩემთვის არ მოუწოდებიათ. აი ხო, უბრალოდ მაინტერესებს, ლეგიტიმურ ხელისუფლებაში რა თქმა უნდა კანონიერი ჩვენი პრეზიდენტი იყო, ზვიად გამსახურდია, ნუ არის მოარული ხმები თითქოს ზვიადი ცოცხალია, მაგრამ მეორენი ვამბობთ, რომ ზვიადის სახელი არის ცოცხალი ჩვენში და არის მისი ქვრივი ქალბატონი მანანა არჩვაძე გამსახურდია. მოკლედ, ვინ არის ლეგიტიმური ხელისუფლება? ბესარიონ გუგუშვილი, ბიძინა ივანაშვილი, რომელსაც ბესარიონ გუგუშვილი უჭერს მხარს? ბესარიონ გუგუშვილი კანონებს აღდგენებს აპირებს თუ ივანაშვილი ის მოყვანას გალაგები ერთი? ხო, და აი სწორედ აი თქვენი შეკითხვა, დიახ, თქვენი შეკითხვა აი ამაში მდგომარეობს, უბრალოდ ჩემი შეკითხვა იყო ზუსტად აი ეს. თქვენთან კი, ხო, თქვენთან ერთი ეროვნული მოძრაობის წარმომადგენელი ბრძანდებით და მეორე ღრმა ჩაფლული ეროვნულ მოძრაობაში. იქნებ ამიხსნათ რაშია საქმე. დიახ, ბიძინა ივანაშვილი არის თუ არა? მოკლედ კითხვა არის თუ არა კავშირში ბესარიონ გუგუშვილთან? უბრალოდ ბესარიონ გუგუშვილი არის თუ არა ივანაშვილთან კავშირში? თუ ეს ჩემი ნაწერი 2002 წელს რამეს წარმოადგენს და არის რაღაცა რაშუაშია ამერიკა და რუსეთი და რაშუაშია იგორ გიორგაძე,
და მე ვინ არის ლეგიტიმური ვინ მოყვავს და სადმოყვავს ხალხო მიკეთება თქვენ საკმაოდ რთული კითხების დასმა გიყვართ თითოეულ კითხვა 30 კითხვას შეიცავს ხო ამიგე და რამდენი კითხვას ერთად მისვა დროს საიმისოს არ გვაძლევთ რომ ერთ კითხვას მაინც ბოლომდე უპასუხოთ მაგრამ მე ძალიან გხოთ ერთი წუთით მომისმინოთ საქმე რა შეიძლება არც ბიძინა ივანაშვილში აქვს პრობლემა და არც სააკაშვილშია პრობლემა არც ბესარიონ გუგუშვილშია პრობლემა პრობლემა უფრო სხვაგან არის დამალული და ჩვენ მეტყვით ინგლისია ხო არა რა შუა შეიძლება ინგლისი გაქვს მე გეტყვით რა გქონიათ რომ ინგლისი ვიტყვი და არა დაუშვა კოლუმბიას დაუშვა ხო წინა გადაცემაში ასე ბძალი ხო ну ეს ფაქტია და ეხლა თუ ვინმეს უნდა დაესწროს და ოპონენტად დაждდეს და მაშინ გავარკვევთ ინგლისი და თქვენ შევახსენებ ჩვენ საკონტაქტო საშუალებებს ზაქარია როჭიკაშვილი ქეთი სესიაშვილი პესარიონ მიკავა Facebook-ზე და 571-02-51-51-577-40-83-82 შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ და მიიღოთ მონაწილეობა გადაცემაში ინგლისის საელჩომას უნდა მიიღოს მონაწილეობა ლია თქვენი აზრები და შეიძლება საელჩომას და სამეფო სახლმას. აი სახლმას. გუშინ შვილი რო შეეძინა თუ ორსულა თუ არის მისი მეუღლე და დიდი ამბავი რო ხდება მთელ სოფლიოში ჩამოვიდეს და მიხედოს ხო იცის რომ საქართველოს მისი სახელმწიფოს ნაწილია. კი ბატონო. ჩამოგზანდეს და მიხედოს აკაურობას. არეულ და არეულ. ხო პასუხით. ეხლა ერთი რამ მინდა გითხრათ. პრობლემა არ არის თითოეულ პიროვნებებში. ფაქტია რომ სოფლიოში მიდის ზალთა გადანაწილება და ამ ზალთა გადანაწილებაში ძალიან სერიოზული პრეტენზიები აქვს ორ ძალიან დიდ ლობს. ეს არის ებრაული ლობი და ეს არის სომხური ლობი. და ეროვნული ნიშნით ნაწარმოები ბრძოლები ეროვნული ქვეყნების დაარსებისთვის ყოველთვის ჩახშობილი არის და ყოველთვის სათავეში მოდის აი ამ ჩახშობის შემდგომ სათავეში მოდიან ან ებრაული წარმოშობის მართველები ან ნახევრად მიწმასნილები ან სომხური წარმომავლობის ადამიანები. ეხლა რა შეასახმე? კომუნისტების დროს კაგებეს ხოდა ძალიან საინტერესო მეთოდიკა დამუშავებული. ადამიანები, რომლებიც იყვნენ შერეული ქორწინებიდან დაბადებულები. დედით რუსი და მამით ქართველი, ისინი ძალიან სულ სამსახურს უწევდნენ ხოლმე შემდგომ თავიანთ ქვეყნებს. ანუ ეროვნებას ვისაცაც ატარებდნენ, ანუ მათ ეროვნული განცდა მიჩლუნგებული ჰქონდათ, განახევრებული. მის ეს ხალხი არიან გაორებულები, ორი სამშობლო აქვთ, გამიგეთ? და როდესაც რუსეთი და რუსი და ქართლის ნაჯვარი ადამიანი ინვან არ იცის, გამიგე, რომ საქართველოს მიემხრობა, კარგია, საქართველოს თუ მიემხრობა, მაგრამ რუსეთსაც რომ მიემხრობა, ისიც კარგია. მას ორი სამშობლო აქვს, ორი მოქალაქეობა. აი ახლა მე კითხავს სხვა, ბიძინა ივანიშვილი, რომ ის დგა და სამი მოქალაქეობა და მესამე ქვეყნის მოქალაქეობას რატო მართმევთო? ბოლო გამარკვიონ, სადაურია ეს კაცი, ქართველია, რუსია თუ ფრანგია? მე გეტყვით მაგაზე ერთი წუთი, პრეს პრემიერში მიწერია ინტერვიუში თუ შეიძლება. ეკითხებიან ბატონ ბიძინას, ჟურნალისტი ეკითხება ბატონ ბიძინას, ეს არის კიდე ვიმეორებ 2005 წლის 15 ივნის არის დაბეჭდილი, მაგრამ საუბარი ჩაწერილი არის 7 აპრილს 2005 წელს. ბატონ ბორის ბიძინა, ბოლოს და ბოლოს მაინც რომელი ქვეყნის მოქალაქე ბრძანდებით? რუსეთის და საქართველოს? კი ბატონო, აი მას აქ არის ლაპარაკი. როდესაც მუსირებს აზრი რომ ბიძინა ივანაშვილმა, იმიტომ გადაიკეთა ივანიშვილად გვარი რომ უფრო ქართულად ჟღერს ივანიშვილი, გამიგეთ? და ანუ ვითომ მოცილდა თავის ძირთად ეროვნებას, მე ვსვავ კითხვას, საქართველოს მართლად ვერ იტას მთელი მსოფლიო დედით, მამით, ბიძაშვილით, პაპით და ბებიით ქართველს?
და იტანს ნახევრად რა უბედურება ეს ნახევრად და დაგჭა ზუსტად ნახევარი საქართველოს. მოდით ადამიანებო ერთ რამეს მივხედოთ. ბიზინა ივანიშვილი დღეს რომ პირდება მე მოვალ და დემოკრატიულ არჩევნებს ჩავატარე. რა უფლებით აწარებს დემოკრატიულ არჩევნებს ვინაძლევს მას ამ ლეგიტიმაციას? ბიზინა ივანიშვილი და თუკი ბესარიონ გუგუშვილი ემხრობა მას? ახლა მოდით ბესარიონ გუგუშვილი აღარ არის კაცო აღარ იმ ძველ ბესარიონ გუგუშვილი ნიშნავს არჩევნებს? მომისმენთ ბესარიონ ის ხო თავს კანონიერ ხელისუფლებას? არა არტული ის იყო აღმასრულებელი ორგანო თავის დროზე და არა კანონდებელი და ის ვერ დანიშნავს არჩევნებს. კი მაგრამ მას პრეტენზია თუ აქვს მართლა? პრეტენზია შეიძლება არჩევნებს ნიშნავს უზენაესი საბჭო ბატონო გეთემა და არა ასე თქვა პრემიერ-მინისტრი თუ თუნდა ჩხალებს კონსტიტუციით როდესაც სახელმწიფოს პრეზიდენტი აღარ ყავს დე პრეზიდენტის მოვალეობებს ითავსებს მეორე პირი ეს არის პარლამენტის თავმჯდომარე ვინ არის პრემიერ-მინისტრი და ვინ არის აღმასრულებელი წარმომადგენელი? მაშინ აკაკი ასათიანის თუ ემხრობა ბესარიონ გუგუშვილის ივანაშვილს? აკაკი ასათიანი. ანუ უკვე აღარ არის პარლამენტი იმის უზენაეს საბჭოს წევრი, ის იყო უკანონო პარლამენტის წევრი და ეხლა არ შეიძლება სოფლიო კანონია, არ შეიძლება ორი პარლამენტის წევრი ერთად იყოს კაცო. საქართველოს უზენაეს საბჭოს პარლამენტ უზენაეს საბჭოში ციყო და როგორც კი მოვიდა პარლამენტში საოკუპაციო და საოკუპაციო ხელისუფლება შევიდა იმ ხელისუფლებაში და იქაც პარლამენტის წევრი იყო. სააკაშვილსაც რომ შეეყვანა შეეგდო შიგნით ერთი პატარა კონის ნაჭერი, გამიგე? იქაც შევარდებოდა ეს კაცი და ეხლა ეს ერთ რამესაც გეტყვით. ის პარლამენტი ზვიად განსახურდა ეს რომ როდესაც მოხდა პუტჩი, ის პარლამენტი მთლიანად წავიდა და საფლავგარეთ იკრიბებოდა. რა სადიღო მაშინ ბატონი კაკუასათიანი? კაკუასათიანს ხო ჩამო ვინც არ წავიდა? მოღალატედ გამოცხადდნენ ესენი და პარლამენტმა ისინი გარიცხა. დე შეუჩერდა უფლებამოსილება, გამიგეთ? და ეხლა რა არის იცი? ეგრე არ ხდება საერთოდ. აბა ბატონო ბესარიონი, განაძო და მე ეს თემა კიდე რა მოვიტანე იცით რომ დიახ წინა გადაცემაში ჩვენ ქონდა საუბარი იმ ეროვნულ ძალებზე, რომლებიც ახლა გააქტიურდნენ, ანუ ეს ეროვნული ძალებიც გაყოფილია მე მახსოვს ჩვენი საუბარი ერთნი და ირინა სარიშვილის მაგალითი მოვიყვანე, როცა მან ინტერვიუ მიცადა, თქვა რომ ეროვნულმა უნდა გააქტიურდესო ეროვნული მთავრობა უნდა მოვიყვანოთ და სწორედ იმის შემდეგ გამოჩნდა ბიძინა ივანაშვილი. იმის შემდეგ ირინა სარიშვილს მოყავს ეროვნული მთავრობა? არა, მე არ ვიცი, თქვენ უნდა გამცეთ პასუხი. დიახ ბატონო, ქალბატონებს ეთინა უპირველეს ყოვლისა, რაც შეეხება ივანიშვილის გვარს, აი იქნება თუ იქნება, ჩემთვის პირადად არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, ის გვარს მოაკლებ თუ ორს მოაკლებს. მეორე, რაც შეეხება მე რას ვნახე ტელევიზიით, რომელიც იყო პირველ არხზე სხვათაშორის ეთერში, მე მას დავარქვი საპრეზიდენტო საათი. სერიოზულად რო დავფიქრდი, უყურებ კაც რომელსაც ჩამოვართო წყალებში მოქალაქეობა, გამოდის სახნახევარი, პასუხობს 200 ჟურნალის 230 ხო? ასე იქცეოდა, ვთქვათ, როცა მოვიდა მიშა პირველ პერიოდში შევარდანაძე, ამერიკაში ხდება პრეზიდენტის საათი, პუტინმაც გააკეთა ინტერნეტის საშუალებით. მე შეგნებულად არ წავედი, მოდარც მიიღებდნენ ალბათ, მაგრამ ეს იყო პრეზიდენტის საათი. კაც რომელსაც მოქალაქეობა შეწყვეტილი აქვს სახნახევარუშებ კარგით რა. ხა რა შეეხება გამოჩნდა ეგრეთ წოდებული ჟურნალისტების საოკუპაციო ადმინისტრაციის ჟურნალისტების სახე. რადონის არიან კულტურით, მანერით, ეს ერთი. მეორე, რაც შეეხება არც ერთი შეკითხვა იქ არ იყო პოლიტიკური, არც ერთი შეკითხვა არ იყო მამხილებელი ივანაშვილის წინააღმდეგ. მე რასაც უყურებ დღეს და რაც ხდება მის მიმართ, მე უფრო შავ პიარს მაგონებს და ხელი ეწყობა მის მოყვანას და მე არ მინდა არანაირად ჩავერთო იმ ასე ვთქვათ ფერხულში, რასაც ეგრეთ წოდებული ბრჭყალებში ოპოზიცია აკეთებს ივანიშვილის მიმართ. ოპოზიცია ივანიშვილის გულისხმობს, იმიტომ რომ არც ერთი ვინც ებრძვის იმ მეთოდით ბრძოლა მასთან
წამგებიანია იმ გაგებით, რომ კიდე გეუბნებით, შევარდნაძეს არ ქონდა ბატონო მოქალაქეობა და თქვენ მაცხონებულებო, ეგერ არის. ცოტა სხვა სიტყვას თქვა მინდოდა, ამიტომ ცოტა შევჩერდი. ედვარდ შევარდნაძე წანიში და რომ განისვენებს და პლუს იღებს პენსიას და დინთანხა საქართველოს მოქალაქეობისგან, რის გამო რომელმაც მოქალაქეობა არ ქონდა და ესე მიიღო ყველაფერი საქართველოში, აბა ეხლა ივანაშვილს რატო ეკამათებით ამას? ეხლა რაც შეეხება ეგრეთ წოდებულ ზვიადისტურ პრობლემას, თქვენ გაიხსენეთ ყველა არჩევნები, სააკაშვილი გინდა, შევარდნაძე გინდა, ყოველთყოლას ყავდა ბრჭყალებში ეგრეთ წოდებული ზვიადისტები. გახსოვთ? ეს ყველა ნახმარი კარტებია უკვე. და თვითონ სააკაშვილიც თავსადარებდა ზვიად განსახლებას. ამიტომ ეს ყველა იცის, რომ მოსახლეობის დიდი ნაწილი განწყობილია ეროვნულად, ასე დავარქვათ. ზვიადი ამ შემთხვევაში ზვიადისტურად არის, ასე ვთქვათ, ფიგურალური მხარე, თორე ეროვნულად განწყობილია და ამ ხალხმა იცის, რომ მას ყავდა ამ საუკუნეში ეროვნული ხელისუფლება, რომელიც რაც ბატონ ზაქარია როჭიკაშვილს აქვს, ხო, თავის რანტარებაში ყველა პრობლემას თვის მზად იყო შეჭიდებოდა. მოსახსნელად ვერ მოხსნა ყველა პრობლემა, რა თქმა უნდა, მაგრამ თვითონ ამ პრობლემის მოსახსნელად მზად იყო ის, როგორც გერი არ მოექცეოდა ამ ცხრანეტარებას, პირიქით შეეცდებოდა, გაეკეთებია. ახლა შეძლებდა თუ არ შეძლებდა ცალკე თემაა, მაგრამ მისი სურვილი აქ იდგენ იყო. დღევანდელი საოკუპაციო ადმინისტრაცია და წინანდელიც არა თუ არ ეცდება ამის საწინააღმდეგოდ იმოქმედებენ დღესაც. მის საწინააღმდეგოდ მოქმედებენ. თქვენ კიდევ ერთხელ გისვამთ მე ასე ვთქვათ შეკითხვას ბრჭყალებში იმ გაგებით, რომ თქვენ წარმოიდგინეთ 2012-13 წლები არჩევნებში ვინმე მივიდოდა? არც არავინ. არავინ არ მივიდოდა. ამიტომ საჭირო იყო წინა დავიჭიროთ ასე ვთქვათ თადარიგი იმისთვის, რომ ეს მოსახლეობა როგორმე არჩევნებში მივიყვანოთ. იგივე სააკაშვილს უნდა ივანაშვილი, სააკაშვილს, ქალბატონო ქეთევა, სააკაშვილს რა უნდა, ვინ რას ეკითხება? ივანაშვილმა გახსოვთ რა უთხრა? საკუთარი ოჯახის წევრი ხმას არ მისცემსო და ისე კი არა თქვა. შიგნით რა ხდება ისიძე მეც ვიცი, უბრალოდ ეს არ არის აქ მოსატანი თემები, ხო? სააკაშვილზე არ არის საუბარი. ვინ რას ეკითხება, ვის რა უნდა? არა, ის ვინც საოკუპაციო ადმინისტრაცია ნიშნავს იმას, რომ მას ყავს უკან მდგომი ოკუპანტი ქვეყანა. ხო, ეს ოკუპანტი ქვეყანა ხო ფიქრობს, რომ 2012-ის და 13-ის მერე რა ვქნა, კაცო, როგორ დავჭი ამ საქართველოში? აქ რაც მიწერია ეს დიახ, ეს ნებსი თუ უნებლიე წინა თქმა არის, ხო, და მოყავთ ეხლა სხვადასხვა კარტია, ხო? რა ქნან ეხლა? ჯოხი არ გამოდის უკვე ამდენი ხანი ურთხე სამართველებს, სანამდე ურთხავ ამ ჯოხს, ხო? ბოლო-ბოლო მით უმეტეს მსოფლიოში ხო ხედავთ რა პროცესები მიმდინარეობს ეხლა? სააკაშვილის გამო ვერავინ ვერ გააჩერებს მსოფლიოში მიმდინარე ბრჭყალებში დემოკრატიულ პროცესების იმიტაციებს. იმიტაციებს გულისხმობ, რა ხდება ყველგან. ამიტომ ამის გამო ეს ვერ გაჩერდება. ზუსტად საქართველოს სააკაშვილის ყოფნამ აქ შეაცერა ბერულუსიაში რევოლუცია, შეაცერა რუსეთში და ბევრი დიდი დაბკოლება შეუკვნა იმ ოკუპანტ ქვეყნის ერთ-ერთ ნაწილს, ერთ-ერთ ოკუპანტ ქვეყანას, რომელიც ცდილობდა ასევე გაეკეთები იგივე რევოლუციები ამ და ამ ქვეყნებში. იმიტომ რომ ეს აღმოჩნდა უკვე უშვილო, ვერ აკეთებს ვერაფერს, იმიტომ რომ ამათ შიდა პრობლემებში ჩაეფრენ და შიდა ფულიშობნები დაიწყეს. ეხლა რაც შეეხება ლეგიტიმური ხელისუფლების საკითხს და გუგუშვილის საკითხს, ორიოდე სიტყვით არ შეიძლება ამას არ გაუსვათ. ბესარიონ გუგუშვილი იყო ყოფილი პრემიერ-მინისტრი უპირველეს ყოვლისა. მეორე 1994 წელს შეიკრიბა გროზნოში უზენაეს საბჭო. 93-ში, ხო? 14-ში შეიკრიბა უზენაეს საბჭო, სადაც იქნა ბესარიონ გუგუშვილი გადაყენებული. და ასე შემდეგ. მე იქნა არჩეული უზენაეს საბჭოს თავმჯდომარე ცალკე. უზენაეს საბჭოს იყო მე ჩოლოყაშვილი, ჩოლოყაშვილის მე იყო დავით გოგაძე, დავით გოგაძეს მე იყო ბადრი ხალაძე, ბადრი ხალაძეს მე ეხლა ამჟამად არის ბატონი ალექსანდრე ჟღენტი. ხო და ასე ვთქვათ, როგორ იცით ამ ხალხს ატყობენ. მე შეიძლება აი ვთქვათ მომხრე ვარ ლეგიტიმური, მაგრამ იურიდიულად მე არავინ არა ვარ, ქალბატონი კეთილი. არავინ არავის არ წარმოვადგენ.
იმიტომ რომ მე არ ვარ არც პარლამენტის წევრი, უზენაეს საბჭოს წევრი, არც მთავრობის წევრი, არც ყოფილი ვარ და რომ ვიყო წალეში ყოფილიყავ მთავრე, არავისაც წარმოვა, იმიტომ რომ არჩევნების საკითხს წვითავს კანონმდებელი ორგანო და არც პრემიერ-მინისტრი, რომც იყოს წალეში გუგუშვილი. მაგრამ რაც შეეხება პრემიერ-მინისტრის საკითხს 1998 წელს საქართველოში აღსდგა კანონიერი ხელისუფლება, რამეთუ ბატონმა ზეგარო ბძანა დევნილობაში ატარებდა. დევნილობაში ატარებდა 98 წელს აქ თბილისში შეიკრიბა უზენაეს საბჭო და მან თქვა მე ჩამოვედი და აღვადგინე ჩემი მუშაობა. იქ მოხდა მე ცვლილებების შეტანა თქვა კონსტიტუციაში, ასე თქვა და სხვადასხვა საკითხები, სადაც ასევე იქნა დაყენებული საკითხი, არჩეულიყო, ასე თქვა დანიშნულიყო ბოდიში არჩეული, დანიშნულიყო პრემიერ-მინისტრი. იმ დროს ალბათ გახსოვთ თქვენ 2007-ში, 97-ში, 18-ში, 19-ში, 99 წელში საკმაოდ დიდი მიტინგები ტარდებოდა ქალბატონმა ან არჩევნებზე გამსახურდიას მეტაურობით. ამიტომ უზენაესმა საბჭომ მაშინ ჩათვალა საჭიროდ, რომ ქალი, რომელიც იბრძოდა და იმ დროს, როდესაც ეროვნული მოძრაობა გარკვეულწილად იყო ცოტა მინელებული, მან გარკვეულ სიმაღლეზე აიყვანა და გააქტიურა საპროტესტო სამშვიდობო საპროტესტო აქციები. ასევე 500 კაცი იჯდა კოხურკოში შიმშილობაზე, სადაც მეც მონაწილეობდი და ბევრი ქართველი, ასევე საპატიმროებში იყო მაშინ აქციები. ესე კი არ დაუნიშნიათ ქალბატონი მან არჩვაძე გამსახურდია ზვიად გამსახურდიეს მეუღლეობის გამო. მან ასევე ის მას ფეხი მოტეხეს, რები არ გაუკეთეს და ეს ვიდეოებიც არის ამის და ყველაფერი. ამიტომ უზენაესმა საბჭომ მაშინ ქალბატონი მან დანიშნა პრემიერ-მინისტრის თანამდებობას. დანიშნა. როგორც ყველა კანონმდებელი ორგანო ნიშნავს და ხსნის. მაგრამ კანონმდებელი ორგანოს მე ვერავინ ვერ შეცვლის და ვერ დანიშნავს, მარტო მას ნიშნავს ხალხი და ხალხი ირჩევს. ასე რომ უზენაეს საბჭოს თუ აპირებს ბესარიონ გუგუშვილი ბრჭყალებში მოსვლას ხელისუფლებაში, თუ ივანაშვილიდან ერთად მოსვლას ვერ გავიგე, მას უჭერს ხარს თუ კანონიერ ხელისუფლებას? ესე რიტორიკული შეკითხვაა მისთვის. იმიტომ რომ ხო, თუ კანონიერ ხელისუფლებას და ინფორმაცია ივანაშვილს უჭერს. ხო, თუ ივანაშვილს უჭერს ხარს, მაშინ ასეთი მხარდამჭერები ძიძიგური ყავდა სააკაშვილს თავის დროზე, ხო? და კიდე სხვა ბრჭყალებში ზვიადისტები, ბრჭყალებში ზვიადისტები, რომლებიც მერე ისევე მოისროლეს როგორც სხვები და ასევე ეგრეთ წოდებული ოპოზიციაში მისივე თამაშს თამაშობენ და განაგძობენ. და ასე შემდეგ. ასე რომ ეს თემა არის, ასევე ვთქვათ, არ არის გამორიცხული, რომ იგივე ივანაშვილსაც ჭირდება ის ელექტორატი. ის ხო ფიქრობს, ასე ვთქვათ, არჩევნებში მონაწილეობა სამ საუკუნის ადმინისტრაციის და მას ჭირდება ელექტორატი. მას მართლა სურს არჩევნებში მონაწილეობა თუ ეს რაღაც გარკვეულ თამაშს თამაშია? თამაშია თუ რა თამაში, მაინც არჩევნებით უნდა მოსვლა, ხო? აბა რით იმობა ქალბატონო, რა ქვია, ამას ბომბას ხო არის მის საგანს? მაშინ ისე კონცეფციის და რაში ჭირდება, არა, ერთსაკი, რაში ჭირდება ბომბის როლა? როდესაც მისივე შექმნილია სპეცსამსახურები, მის პირ დაფინანსება, თავის პირით ამბობს. ის მასკიანები გინდა, ის სადამსჯელო ორგანიზაციები ჩემი შექმნილია. აი დაუშვა თამაში არ არის. აი დაუშვათ არ არის, თუმცა მე ეგივე განვაცხადე ობიექტივის ეთერში, როდესაც რობერტ სტურვამ გააკეთა სომხებზე რაღაც განცხადება, მაშინ მე იქ ეთერის გარე ვთქვი, რომ ეს არის პროვოკაცია, რამე თუ უკვე დაიწყო მის სააკაშვილის ჩანაცვლების პროცესი. და მაშინ მითხრეს ვინო? მე არ ვიცი, მე უთხარ მაშინ არ ჩანდა ივანიშვილი. მე არ ვიცი ვინ, მაგრამ რობერტ სტურუ არის, ჩვენ ამ თემაზე გვქონდა წინათ საუბარი, შინა ატეკ ხალბატონმა ბატონმა ზაქარია მაშინ უწოდა შიდა დედამთილში ატეხილი აურზაური. ხო, ზაში ატეხილი და დიახაც, იგივე ეხარა ჩანაცვლების პროცესი დაიწყო. და რო დაიწყო წინ იყო ეგრეთ წოდებული დისიდენტი ინტელიგენტი, რომელიც ეწოდა მიშას, ესეც საჭიროა, რა თქმა უნდა. ხო, მერე, იმის დროის მერე. ამიტომ ის რომ უკვე ივანიშვილმა იფიქრობს, რომ ელექტორატი დასჭირდეს და მოიზიდოს და რა თქმა უნდა არჩევნებით, აბა თავისივე შექმნის, თვითონ ხო არ დაუწყებს როლას ხალხო?
მან შექმნა ეს ყველა სტრუქტურა თვითონ ამბობ მე ხო არ მიდგა მე დავაფინანსეო თავიდან ბოლომდე და თუ შენ დააფინანსე მამაცხონებულო და თუ შენ გარკვევენ ასე ვთქვათ ბჭყალებში მოქალაქეობას ესე ჩვენი ბრალია შენი შექმნილია ჩვენ შექმნილი ხო არ არის თუ შექმენი მონსტრი შენ შექმენი ეს მონსტრი და შენ ხარ დამნაშავე და საქართველოსი სხვათაშორის შევარდ ნაციზმმა დათესა უმსგავსო მაგალითი რა ის რომ არავინ არ ისჯება შენ თუ დათესე ეს პასუხი არ უნდა აგო მან არ უნდა აგოს პასუხი იმაზე რომ მან რაც შექმნა ის მონსტრი რაც ამდენი წელი ქართველერს ტანჯავს რაც ჩვენ მივიღეთ ის უბედურება და თვითონაც იძახის დღეს რომ მიშა ესეთი ცუდია თო თუ ცუდია შენ ხო ხარ მონაწილე კაცო მერე კიდევ ერთი სადაც არსად არ გაჟღერდ და აუცილებელია მე ეს გავაჟღერო აქ ივანიშვილმა განაცხადა რომ 2006 წელს ის ესწრებოდა როდესაც ბოკერია აპირებდა პროვოკაციული ომის დაწყებას ეს ქალბატონო ქეთევან ეს არის სისხლის სამართლის დანაშაული და პლუს სამშობლოს ღალატი და პროვოკაციული ომში ჩართვა მე გეკითხები რატო არ დაინტერესდა რომელიმე ორგანო და არ დაკითხა ან ერთი ან მეორე ან თუნდაც ფაქტზე საქმე არ აგზრა არც ერთა ჟურნალისტმა არ დასვა ბრწყალებში ჟურნალისტმა შეკითხვა რომ ასეთი რაღაცა კაცმა ინფორმაცია მოგცა და იმას კითხულობენ ფული სადიშოვა რა იშოვა მა რაში მაინტერესებს ვინ სად რა იშოვა რა იმან ბენდუკიძემ სადიშოვა ფული ან იმან რა ქვია ზალასანება ფულის სადიშოვეს ან ხვებმა დაგვავიზდა ან ეგრეთ წოდებული საუკმას ადმინისტრაციის რა ქვია მაგას საგარეო საქმეთა მინისტრის სადავრე მოქალაქეა რუსეს მოქალაქე არ არის? რა თქმა უნდა. ეს არის როგორ იცი? ეს ხო, ეს არის შავი პიარი მოსახლეობას პირიქით განაწყობს ივანა ივანიშვილის მხარეს. ხო რაც ხდება, იმიტომ გითხარით მე ეს იყო საპრეზიდენტო საათი, კაცი დევნილი ბრწყალებში გამოდის, საათ ნახევარი საუბროს, პასუხებსემს ყველა შეკითხვას და ყველა პასუხს და იქიდან ვერ გავიგეთ. თან შეგნებულა შეერჩა კიდე ჟურნალისტი და დეპორტაციის კანდიდატია. გამიგეთ და ისის სამდენი ხანი ტელევიზორში. და თან შეგნებულა შეერჩა ჟურნალისტთა ის კორპუსი, რომელთაც თვითონ ალბათ კითხვის დასმის უნარი არ ქონდათ. არ შეეძლოთ ალბათ კითხვის დასმა. და ამ დროს მე მინდა ქალბატონო ქეთინო, მინდა აღნიშნო და ამ დროს საქართველოში ყოფი საქართველოს კანონიერ ხელისუფლებას ორ წამს არ დაუთმობს ტელევიზია. კი. ორ წამს დღესაც. ხო, ორ წამს განცხადების უფლებასაც კი. რა არის რომ განცხადება გაკეთდეს ამის უფლებასაც და ტაბუ დადებულია თემა, ხო, იმ წუთას ტაბუ დადებულია ლეგიტიმაციის თემა და როცა მათ სურთ ეს ამას თავისებურად ათამაშებენ. ასე რომ მე მინდა ძალიან პატარა დასმა გავაკეთო. ჩემთვის მაგალითად მე არ მივაკუთვნები იმ ნაწილს ვინსაც უნდა რომ ივანაშვილის წინააღმდეგ მებრძოლ ჯგუფში ჩამხდოს არც ერთ შემთხვევაში პირველ რიგში ისევ და ისევ ამოვდივარ ბატონია ზაქარიას კონცეფციიდან ტერიტორიულ მთლიანობაზე ის არაფერს არ ლაპარაკობს ესე იგი თუ ტერიტორიული მთლიანობა ჩვენი არ აღსდგება რო დავანებოთ ყველაფერს რო დავანებოთ თავი ყველაფერს ხო და თუმდაც მართლა ყველაფერი ისე ხდება მართლა გულით მოდის ეს კაცი ყველაფერი თუ ტერიტორიული მთლიანობა არ აღსდგება საქართველოს ძლიერება არ იქნება და მილიარდები ქონდეთ თუ 7 მილიარდები და 1000 მილიარდები ამას არანაირი ფუნქცია არ ექნება იმიტომ რომ მისი ეკონომიური განვითარება პირდაპირ რო დავანებოთ პოლიტიკურს პირდაპირ დაკავშირებულია მის ტერიტორიულ მთლიანობასთან და როდესაც ორი რეგიონი შენ როგორც სიმსივნე ხავს არ შეიძლება ორგანიზმა ნორმალურად იფუნქციონიროს და ივანიშვილი ვერ გადაწყვეტს ამ პრობლემას ზანაც რომ უნდოდეს სანამ არ აღდგება ლეგიტიმური ხელისუფლება იმიტომ რომ იმ ტერიტორიას ვერავინ ვერ დააბრუნებს და იურიდიულ ველში ვერ შემოიყვანს თუ დანარჩენ საქართველოში ისაპირებ ჭყალებში აყვავოლ ქვეყნის და იქ ასევე რამიდის იცი ასე ვთქვათ აი ჩვენ უნდა ვაჩვენოთ აფხაზებს და ოსებს რომ დანარჩენი საქართველო კარგად არის და მე მოუნდებათ მათ ჩვენთან ყოფნის სურვილი ვინ ეკითხება აფხაზებს და ვინ ეკითხება ბრჭყალებში სამხრეთ ოსეთის სამაჩაბლოს მოსახლეობას მათ რა სურთ ჩვენ გვეკითხებია
აბა ახლა მაგათ ვინ შეეკითხება ჩემო კარგებო ეს ღაფრები წაუკითხონ იმ ხალხმა ეს არის როგორ იცი სოროსული სიზმრები და სოროსული იდეოლოგია ვითომ როგორ იცი ზოგიერთი მოგულნება აფხაზთა მოყარეებად და ოსების არც ერთია აფხაზ მოყარე და არც მეორეა ოსის მოყარე ესა ბატონო ზაქარია შეიძლება ამ თემაზე კი ბატონო და მე კითხვა დაგისვამთ და მალე უნდა დავამთავრო ჩვენ თორე ძალიან გაგრძელდა ეს გადაცემა დიახ საქმე რაშია ეს ქალბატონო კეთება ზუსტად ის პასკვილი თუ არ ვიცი რა დაარქვეს იმას რაც ივანიშვილმა დაიწყო თავისი პოლიტიკით დაიწყო თავისი პოლიტიკური მოღვაწეობა ასე და გამოაშკარავება ამ დღევანდელი ეგრეთ წოდებული ნაციონალური ხელისუფლების საქმე რა შეიძლება ზუსტად მაგაზე უფრო სერიოზული ის პასუხი არა აი ზუსტად ეს ხანეტარება მაგაზე სერიოზული მხილება დღევანდელი ხელისუფლების არც ერთი არავდი რომელიც დაიდო დაახლოებით 4 თვით ადრე თელ ინტერნეტ სივრცეში და დაიწყო ამაზე დებატები და თელი განშა შაბასი ინტერნეტ სივრცეში ინტერნეტ სივრცე ძალიან კარგად კითხულობს მერაბიშვილი ცაკაშვილი კატონა ბესარიონმა გითხრა რომ სიტყვა სიტყვით აოსო გადაწერილიო ხო და მე გეტყვით ერთ რამეს მე გეტყვით ერთ რამეს რატო მაშინ არ ჩავარდა პანიკაში დაუშვათ სააკაშვილის თავრობა აი ზუსტად მაშინ რომ ჩავარდა პანიკაში რომ ხალხი ასე ფიქრობს ხალხიდან იშვა ეს აზრი რომელიც არის რომელიც თან სხვათაშორის იშვა იმ ადამიანის გონებაში იშვა რომელიც ხელს აწერს გამიგე რომელიც გახლავართ მე რომელსაც არ მივიღე სხვათაშორის მონაწილეობა არ ზიად გამსახურდიას დროინდელ მთავრობაში თავრობაში არც აღმასრულებელში არც საკანონმდებლოში არ მიმიდია კი ბატონო მაშინ ეფექტად გნიშნავდნენ თქვენ და უარი კი ბატონო მქონდა მაშინ შემოთავაზე ამაზე ლაპარაკი არ გვინდა მე გეტყვით არ მივიღე არანაირი მონაწილეობა არც შევარდნაძის არც ერთ პერიოდის პრეზიდენტობის დროს არც სააკაშვილის თავრობაში და ამისთანა ადამიანი თავის საქმეში წარმატებული ადამიანია ამისთანა ადამიანი წერს ამას და უყურეთ რა ხდება მე რატომღაც დამჩა ესეთი შტაბეშტილება სხვათაშორის შემდგომ ნეტარებებს რომ განვიხილავთ იქ ძალიან კარგად ჩანს ბიძინა ივანაშვილამდე ოპოზიცია ვინც ირქმევდა თავის თავზე მათ იმხილება პირდაპირ კი ჩვენ მაშინ ვფიქრობთ ხო ეხლა შეხედეთ რაშია საქმე უყურე ხალხი მიხვედრილა თურმე რაშიც არის საქმე რომ მე ოპოზიცია არ მყავს იქნებ ეს კიდევაც ეს აქვს საკითხული საფრანგეთში და სტრასბურგში ვიღაცებს რომ საფრანგეთიდან მოფრინავს სარკოზი და ძალიან გაბრაზებული მიფრინავს 18-ში შემი ერთ-ერთი შეკითხვა მაგაში მდგომარეობა გაბრაზებული მიფრინავს 18-ში და მიჟას ეუბნება მე კი წავიკითხავ გარეთ თავისუფლების მოედანზე ისეთ სიტუაციას რომ არ დაგიძაბო სიტუაცია მაგრამ აბას ასრაფოთ ოპოზიცია შეიქმნა და თანდათან ისე წადი რომ აქ არ მოხდეს ჯანყი გურიაში თან თქვენი მოთხოვნა პარტიების გაუქმებით გაუქმეთ პარტია და მე მიმართულიაობს სამ პარტია დარჩება მე პირდაპირ მივმართე გამიგე პარტიებს თქვენ ხართ მომსწრე ამისი რომ მივმართე პარტიებს თქვენი კონცეფცია აპრილში შეიქმნა ეხლა შეხედეთ რა საქმეს ასრაფოთ ვინ უნდა მოიყვანონ ყველა შვილიდან დაწყებული დამთავრებული ინგა გრიგოლიათი სულ ყველა აბსოლუტურად ყველა ჩანს რომ ვინც არის და რასაც წარმოადგენს რომ ეს არის სააკაშვილის წინდების მრეცხავი პარტიები და აქედან გამომდინარე სააკაშვილმა დაიბარა სააკაშვილი ალბათ სხვა შორის ძალიან ხშირად იბარებდა ხოლმე სააკაშვილი ბიძინა ივანიშვილს და ისიც კი ვიცით ყუარებიდან საქართველოდან ისიც კი ვიცით საქართველოში ისიც კი ვიცით ყუარებში რომ სხვა შორის სააკაშვილმა 2008 წლის ომის შემდგომ კარგი ალიყური საჭამა ბიძინა ივანიშვილს მაგალითად ეს ვერსია არაფერი ვერსია არ არის გასულ გაბრაზებული დაშა თავის ვერსია და გაიქცა მერე გამიგე და მერე ისე მოგვევლინა აქ
რას ლაპარაკობთ? მილიარდი მოთხოვა პირდაპირ და სხვა შორის მაგაში მე მოგვევლინა თუ მოავლინეს? მოავლინეს, დაუდეს პირდაპირ. მე ესე შტაბესთან მრჩება, რომ ეს კონცე შეიძლება ეს ჩემგან გაცხადებული, ჩემგან გაცხადებული ეს ჩემი ძალიან მაღალი საკუთარ თავზე მაღალ წარმოდგენა ჩამითვალოს ვინმე, მაგრამ მე ფაქტია რასაც უყურებ იმ პასუხისას და ამ ცხანეტარებასაც, ფაქტია რომ დაუდეს მას, წინ და უთხეს, აი ეს კარგად შეისწავლე, აი ამ თემებით გამოხვალ შენ და გამგლანცხავ ძალიან კარგად. და სხვათა შორის ხო გეუბნებით, ვინც მართლა ებრძვის ოკუპაციურ რეჟიმს, სააკაშვილის რეჟიმს, შევარდნაძის რეჟიმს, მათ არანაირი საათი არ ეთმობათ იქ, გამიგეთ? არათუ ჟურნალისტები მიურეკონ იქა. ჟურნალისტები სრულიად ამ სიტყვის მნიშვნელობით მიურეკეს, როგორც ფარა და თან რომელი ეშელონი ისი ჟურნალისტების. ესი ჟურნალისტები არ არიან, რომელიც მაღალი ეშელონები არიან. ესენი არიან მეორე ხარისხოვანი მდარე გაუნათლებელი ჟურნალისტები, რომ მათ ჩაესვარა სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით ბიძინა ივანიშვილის მჭერმეტყველობის წინაშე, გამიგედა? მისი ღრმად პოლიტიკური განათლების წინაშე. იმიტომ რომ ფაქტია, ყველა მიცის, ბიძინა ივანიშვილის არანაირი წარმოდგენა არ აქვს პოლიტიკაზე. მისი პოლიტიკა გადის მხოლოდ 100 მილიონ თუ მოიგებს, მაშინ ის ხმას მიცემს ვინმეს. აი როგორც თვითონ აღიარა ლებეც, მე ვაფინანსებდი სოროსი ვინ უპატრონოა, საიდან მოეტრაო, როდესაც მე ვიხდიდი ხელფასებს აი ამ სააკაშვილის ხელისუფლების მოსვლისთვისო. ეხლა კაცი იძახის თვითონ ფულს, მე ვიხდიდიო, თქვენ თხვილა გონიათ რომ სოროსი იხდიდაო? მე ვიხდიდი ამის ფულსო და ეს კაცი კიდევ ეძებდით დამნაშავეს? აგერ ყოფილა თვითონ გამოგვეცხადა დამნაშავე. კარგით, მოდით შევაჯამოთ. ბიძინა ივანაშვილი თქვენი აზრით მოვა თუ არა ხელისუფლებაში? მოვა. ანუ მოიყვანენ ხელისუფლებაში? ხელისუფლებაში, რასაც ესენი ხალხი მოიყვანს, ეს მხარდამჭერი ხა? ალბათონო ქეთევა, რასაც ესენი ხელისუფლებას არქმევენ. დიახ. ანუ მე ვიძახი ახლა არჩევნებში. გეტყვით, სავაჭრო დუქნის ნოქრად დღეს რომ სააკაშვილი ყავს, ეს არის დიდი სავაჭრო დუქნის ნოქარი, გამიგეთ? რომელიც ვისაც რამდენი გინდათ, იმდენი იყიდეთ, ამდენი იყიდეთ, ხა ოღონდ არ იყოს ქართველი ვინმე მყიდველი. როდესაც პრეზიდენტი გამოდის და იძახის, ვიციო ვისაც აქვს 2-3 მილიონი დოლარი თავი ბანკებშიო, მოვიდნენო და აშენონ აქ სახლებიო, გამიგე? თორე ოხრად დარჩიო. ვინ ეკითხება პრეზიდენტს? მე სადავაშენებ ჩემი 3 მილიონით? ხდებით რას გეუბნებით? ანუ ის არის ნოქარი, ის არის გასტრონომის დირექტორი. ამ გასტრონომის დირექტორად ხვალე ივანიშვილს დანიშნავენ თუ პავლიაშვილს დანიშნავენ, მაგას დიდი მნიშვნელობა არ აქვს. მაგრამ ხელისუფლებაში, რასაც ესენი ხელისუფლებას არქმევენ, აი ამ გასტრონომის დირექტორად აუცილებლად მოგვევლინება. და მე ბატონ ბესარიონს დავეთანხმები ერთ პასუხში, რომ აქ ბიძინა ივანაშვილი საერთოდ არ ულაპარაკია ტერიტორიების დაბრუნებაზე, დაკარგული ტერიტორიების დაბრუნებაზე, რაც ძალიან სამწუხაროა. არ ილაპარაკებდა. ან გამორჩა, ან შეგონებულა დათქვა. მაგრამ ეცეთ, მე აგერ კიდევ პრესპრემიერიდან მინდა მოვიშველიო, ეს პატარა ამონარიც დავეკითხავ. ივანაშვილის სიმდიდრე კი ჩვენ არ გვარგია, მას შევარდნაძის ხელისუფლების მსგავსად სააკაშვილის ხელისუფლებაც ბლოკავს. ეს 2005 წელს არის დაწერილი, როგორც წეგან აღნიშნე. როგორც ამბობენ, ბანკი ქართვის გაკოტრების გამო შევარდნაძე ივანაშვილს დაკავშირებია და მისი თხოვნით ამ უკანასკნელს ქართულ რაღავი რაც უცხოელმა იყიდოს, უთხოვია პრეზიდენტ შევარდნაძეს, სულ რაღაც $500,000 შეუძენია. ამის საფუძველზე ერთ-ერთი ქართული ტელეკომპანია მეცხრე არხი თბილისში შექმნილა, რომელიც სააკაშვილის პრეზიდენტობის პირველივე დღეებში მოულოდნელად დაიხურა. ივანაშვილის ფონდ თბილისში კი საქართველოს დღევანდელი განათლების მინისტრის, მაშინ ეს იყო განათლების მინისტრი, კახა ლომაიას ძმა დაპატრონებია და განკარგავს. ხოლო თბილისის ალეიაზე სოლოლაკის ზემოთ უზარმაზარი ფეშენებელური კომპლექსის, ბატონი ბიძინეს საკუთრება, დღეს რომ ასეთი პოპულარულია, მშენებლობა დაკონსერვდა. კიდევ საუბრობ 2005 წელს არის დაწერილი. და არა მარტო დაკონსერვდა, როგორც ამობენ, მშენებარე კომპლექსი ძირფესვიანად გაძარცვულა. და თუ ეს ინფორმაციები მართალია, საინტერესოა, ვის აძლევდა ხელს ამ ხელა ქველმოქმედისა და მეცენატის, რომელმაც ქართულ კულტურასა და ხელოვნებას, თეატრებს, გაჭირვებულ ადამიანებს და ასე შემდეგ ხელი მოუმართა თავიდან მოცილება.
ეს ესე იგი ბანკი ქართულზე საბეშილება რჩება რომ თქვენ ეს არ ვიცი გასაგებია მაგრამ 6 წლით ადრე გიწინასწარმეტყველებიათ ეს ყველა მე ჟურნალისტი გამომძიებელი ვარ და ფიქრობ რომ ზუსტად ლევანდელი დღე არის ნაწინასწარმეტყველები ბატონობას არის 6 წლის ალბათ ამიტომაც მოხდა ბანკი ქართულზე მომენტალურად დარტყმა როგორც კი დღეს სიტუაციები აი ასე ბატონო დარტყმა არაფერი დარტყმა არ მოხდა რა ბანკი ფუნქციონირებს მუშაობს არა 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 პირველი ანუ ეს მილიონები მე ვერ აღმოჩნდები ლეილა კაკულია ასე ვთქვათ საოპერაციო ადმინისტრაციის ეგრეთ წოდებული წინასწარმეტყველი ერთი ფაქტია რომ სურთ ხა რა მოხდება ეგ არავინ არ იცის იმიტომ რომ შეიძლება გეგმა ერთი იყოს მაგრამ უცებ ეს გეგმა შეიცვალოს იმიტომ რომ სოფლიოში რა სიტუაცია დადგება და რა პროცესი წავა ამაზე არის ძალიან დიდი მნიშვნელობა და ამაზე არის ყველაფერი დამოკიდებული იმიტომ რომ ჩვენ ვართ ამ სამყაროს ნაწილი და თუ სადმე რაღაც პროცესები მიდის უნდა არ უნდა ის ხდება საქართველოსთვის ცალკე წამალს არ წერენ ხო თუ რევოლუციების ის რო იყო ბომი დაიწყოს რევოლუციები ეხლა იგივე რევოლუციების შიშით რაც ხდებოდა ხო აქ რო ხშირად გაიშვა ფეისბუქის მეტომის შეტყობით კი არ ხო ბატონა ზაქარიამ ზუსტად ფეისბუქზე განთავსდა ეს ყველაფერი და აი ფეისბუქის შიშით უკვე თვითონმე იღებენ წინასწარ ჩვენ ყოველთვის მე პირადად არასდროს კონკრეტულ პიროვნებას დაკლებად ვასახელებ ჩვენ ყოველთვის საუბრობთ მექანიზმზე დანარჩენ იმიტომ რომ ადამიანებს თვითონ უნდა დაუტოვოთ სათქმელი თვითონ და თქვა ეს კარგია თუ ცუდია თუ ეს კაის მოგვიტას თუ ცუც მოგვიტას დანარჩენი ეხლა სიტყვაზე ბესარიონ გუგუშვილი იქ ვის გააცოცხლებს ვის გამოაცოცხლებს ვინ სად იყო აქ როგორ იცი ერთი უკანონობა მეორე უკანონობით როგორ შეიცვლება ეს რამდენ წელს გასტანს ის რას მოგვიტანს ეს ამას დიდი მნიშვნელობა კი არ აქვს სხვათა შორის მე მინდა ერთად გადაცემაში თქვენ მოგიტანოთ აკაკი წერეთლის მოვაკვდავის ჩვენება იქ არის საკმაოდ ეს ძალიან მოკლედ ვიტყვი მაშინ მე იქ არის აკაკის სიკტილის წინ ეცხადება ანგელოზი და ანგელოს მიყავს ის ამ ქვეყნიდან და იმ წუთას ჩდება ეშმაკი იქ და უბნება ანგელოზი შენაკ რა გინდაო ეს აკაკი ამას როგორ ღარასა არა ეს ახსენებს ღვთის განჩინებას რომ სანამ ადამიანის სხეულში ეს სულია და ის ცოცხალია ეს ხორცი მაგრამ მას უფლება აქვს მასზე მისვლის და გამოსვლის ისე უბრალოდ მე შენ რა საქმე გაქვს აკაკი როგორ გაგეკარებსო აბი მოდი იქნებ კითხავთ კაცო შენ გეკითხებაო კაცო და აკაკი კიდე უბნება ისაო კი ბატონო იქ ახლა და მოკლედ ვამბობ რა იქ აღწერეთ ხო და კაკი ის ანგელოზი რა მდგომარეობაში ვარდება დიახ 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 მოკლედ ხო და ის არის ხო ამიტომ ის ეუბნება სამსურულს შეგისრულებო დიახ ეშმაკი ეუბნება მაშინო მოდიო და შენთანო დავდებო რა კაკი ეუბნება მაშინ მიდიო თქვიო დროზეო რა სამი სურვილიო პირველი სურვილია არისო რომ მთელი ქართველი ერიო ისე გახადეო რომ ის ეკონომიურადო იყოსო უზრუნველყოფილიო კი ბატონო ეს რა პრობლემაა და ჩაწერს იმ წუთას სამსურულს უსრულებს ნუ გავიწყდები აბა მეორე სურვილიო ისე ქენიო რომ მთელი ქართველი ერიო მა ზურგი აქციოსო მამონასო და ქრისტეს კენ გაიხედოსო და ქრისტეს თაყვანი მცემელი გახდესო ჭეშმარიტიო რაო შე რა გინდაო ერთი სულიო 2/3-ზე გავცვალოო და როგორ წყოვლთვისო ეშმაკმაო თავისი სიტყვა დაივიწყაო და გაქრაო და შემოძახაო კიდევ ერთხელ მომატყუაო ამ იმერელმაო გამიგეთ ახლა უკვე მე რა გითხარ ეკონომიკურ პრობლემას შეიძლება ის ოკუპანტი ქვეყნებმა გადაწყვეტონ რომ ეს ეკონომიკური პრობლემა ჩვენ მაგასაც ხპირდებიან რომ სინგაპური უნდა ვიყო და ეკონომიკური პრობლემა უნდა ვიყო პრობლემა მოგიხსნან მაგრამ აბა მერე ასევე იქ ძალიან ბევრი თემებია რაც მე სხვა დროს რელიგიის თემაზე გავაჟღერებ ჩვენ უბრალოდ მე ერთადერთ დასკვნას გავაკეთებ რომ ის კონცეფცია რაც ბატონმა ზაქარიამ ჩვენ მოგცა და ჩვენ ამ თემაზე ვტრიალებ და მე მინდა სულ ამ თემის რგული ვიტრიალოთ უკვე თავის გასაკეთებელს აკეთებს და მე მინდა მათ შევახსენო ბატონ ზაქარიას და
იმ ხალს, ვინც ამ თემაზე მსჯელობს, მათ კი ასწავლეს ბევრი რაღაცა, მაგრამ ხეზე აძრობა კი არ ასწავლეს. ყველაფერი ასწავლეს და ყველაფერია, მაგრამ აქ არ არის დაწერილი, როგორ უნდა აძრე ხეზე. ბატონო ზაქარია, ჩვენ უკვე საკმაოდ ხანგრძლივი გადაცემა გამოგვივიდა. მე როგორც ხედავ, მე ბოდიშით ერთი წუთი დაგტოვებთ ეთერიდან დავალ და ცოტა ხნით დაგემშვიდობებით და კარგად ბრძანდებოდეთ. დიდი მადლობა ყურადღებისთვის და ეს გახდა ჩვენი სტუმარი, გახლდათ ერთ-ერთი სტუმარი ბატონი ბესარიონ მიქავა, მრგვალი მაგი და თავისუფალი საქართველოს იბერიულ კავკასიური ორგანიზაციის თავმჯდომარე. ჩვენ ვემშვიდობთ ბატონ ბესარიონს, შეგიძლიათ მას დაუკავშირდეთ Facebook-ზე, ბესარიონ მიქავა, ძალიან ადვილი მისამართია და მის ნაზრევიდან, მის საუბრიდან გამომდინარე, თუ ინმეს რამე შენიშნები გაქვთ, ან აზრი გაქვთ, ან იდეა გაქვთ, ან ასე შემდეგ, ან სურვილი გაქვთ, რომ მიიღოთ მასთან ერთად დებატებში მონაწილეობა, შეგიძლიათ დაუკავშირდეთ მას ან Skype-ით ქეთი სესიაშვილი, ან Facebook-ზე ქეთი სესიაშვილი ზაქარია როჯი შვილი 571-52-43-82-83. ეს არის ჩვენი საკონტაქტო საშუალებები. გემშვიდობებით მომავალ იმედი არის, რომ შემდეგ გადაცემაში შევხვდებით ერთმანეთს ბატონ ბესარიონ და ბატონ ზაქარიასთან ვრჩები პირისპირ. ბატონ ზაქარია, საკმაოდ ხანგრძლივი გადაცემა გამოგვივიდა და თუ შეიძლება ორადორი შეკითხვა, ძალიან ძალიან მოკლედ, იმიტომ რომ ეს თემა როგორც ჩანს შემდეგ გადაცემაში აუცილებლად კიდევ გაგრძელდება, იმიტომ რომ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა, აი ამ უფრო სწორედ საქართველოს ძლიერება ტერიტორიულ მთლიანობაშია, ეს თემა საკმაოდ მოცულობადია და ჩვენ ამას ასე ერთბაშად ვერ დავასრულებთ, რადგან როგორც ხედავთ და გაირკვა, რომ იგივე ახალი პრეზიდენტობის, საქართველოს პრეზიდენტობის ახალი მსურველი და პრეტენდენტი ბატონი ბიძინა ივანაშვილი არ საუბრობს თავის პროგრამაში საქართველოს ტერიტორიების დაბრუნებაზე, რაც ძალიან სამწუხაროა. ასე რომ ჩვენ შემდეგ გადაცემაში გვექნება საქართველოს საზღვრების თემაზე საუბარი და რაც კიდევ ერთხელ გამოხატავს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობასთან დაკავშირებულ პრობლემებს. და ბატონ ზაქარია, ისევ დავუბრუნდები ბატონ ბიძინა ივანაშვილს, იქიდან გამომდინარე, რომ ბატონი ბიძინა ივანაშვილი, მე რაღაც ინფორმაციებში ამოვიკითხე, აცხადებს, რომ მას არათუ პრეზიდენტობა, ნუ ერთ-ერთი ინფორმაცია ასეთია, არათუ პრეზიდენტობა, არამედ პარლამენტის თავმჯდომარეობა სურს. რა გამოდის, მაშინ ვინ იქნება საქართველოს პრეზიდენტი, თუ ეს ინფორმაცია მართალია? და მეორეც, შევარდნაძე ამბობს, რომ თუ ბიძინა ივანაშვილი პრეზიდენტად არ მოვა, სამოქალაქო ომი გარდაუვალია. ეს წინასწარმეტყველება შევარდნაძის მხრიდან საქართველოს მომავალზე, თუ მისი ხელდასმით ხდება მოქმედება? არ ვიცი, ქალბატონო ქეთევაძე, მოვიდები, შეიძლება მრავალნაირად წარიმართოს და როდესაც უშუალოდ უკვე იქნება ხელისუფლების ცვლაზე ან ხელისუფლების არცვლაზე ლაპარაკი, ზუსტად იმ მომენტში განვითარდეს მოვლენები ძალიან ელვისებურად სხვადასხვა რამდენიმე მიმართულებით. მე გეტყვით იმას, რომ იმასაც კი არ გამოვრიცხავ, რომ ერთ დღეს მოგვევლინოს სააკაშვილი ისეთნაირად, რომ იცით რა, თურმე გარემოც ვაყავდა ისეთი, რომელიც მას ატყუებდნენ, იმიტომ რომ დღეს სხვადასხვა ძალიან ბევრს ლაპარაკობენ იმ თემაზე, რომ თითქოს სააკაშვილი ბევრი რამ არ იცის, ის იზოლაციაში ხავს თითქოს, არადაიმ თითქოს ძალიან კარგი კაცი, ეს რომ იცოდეს სააკაშვილმა, ესე არ მოხდებოდა. დაიწყეს ამაზე საუბარი. არ გამოურიცხავ იმ ფაქტსაც, რომ ბიძინა ივანიშვილმა განთავისუფლოს სააკაშვილი აი ამ ძალიან ცუდი გარემოცვისგან, გამიგეთ? და ზუსტად აი ეს ხო თითქოს წარმოუდგენელია. აი ამასაც, იმიტომ რომ საქართველო ხომ პარადოქსების ქვეყანაა, ქალბატონო ქეთევაძე. საქართველოში ხდება მარტო ის, რასაც აზრს მთელი მსოფლიო პირს აღებს, ეს როგორ შეიძლება და მომხდარიყო ნორმალურ ქვეყანაში? ამ აქედან გამომდინარე, მე ნაადრევად მიმაჩნია იმის თქმა, ბიძინა ივანიშვილი იქნება მაღაზიის დირექტორი, თუ
უბრალოდ სექციონერი, რომელიმე სექციის სექციონერი ამ მაღაზიაში, თუ საერთოდ ექსპედიტორი დაუშვათ საქონლის მიმტან მომტანი. ფაქტია, რომ საქართველოს დღევანდელი ხელისუფლება, რაც არის, ეს არის სავაჭრო ობიექტის ხელმძღვანელობა და ვინც აპირებს მოსვლას, ის ფაქტიურად მსოფლიოში ცნობილი ერთ-ერთი პირველი ვაჭარია, რომელმაც ამ თავისი ვაჭრობით და ბიზნესმენური სლებით დააგროვა ძალიან მოკლე დროში ამხელა დიდი თანხა. იმასაც გეტყვით, საერთოდ მსოფლიოში გავრცელებული არის მოსახლეობაში და ნორმალურად მოფიქრალი ყველა ეკონომისტი გვეტყვის იმას, რომ დღევანდელ მსოფლიოში კი არა საერთოდ ამხელა დიდი ფულის ესეთი მოკლე დროში კეთილსინდისიერი გზით დაგროვება შეუძლებელია. როტშილდსაც რომ კითხეს თუ როგორ დააგროვა მან ამხელა დიდი თანხა, ძალიან ღარიბი იყო ის როტშილდი, გვარის დამაარსებელი, უკაცრავად აი პატარა თემას ანეკდოტით დავასრულე, ამას ანეკდოტი არ არის, ეს ნამდვილი ამბავი. როტშილდს კითხეს, შენ რანაირად დააგროვე ამხელა ფულიო? და როტშილდმა თქვა, იცით რომ მე პატარა ბავში რო ვიყავი, გზის მეორე მხარეს ვაშლი იყიდებოდა 3 შილინგად და აქეთკენ 2 შილინგად. დედაჩემმა მომცა 2 შილინგი, რომ ვაშლი იყიდეო. და მე რომ ვიყიდე ეს ვაშლი, გავიგე რომ იქეთკენ 3 შილინგი ღირს და გადავირბინე და იქ გავყიდე 3 შილინგათო. მოვიგე 1 შილინგიო, მე მოვედი კიდე ვიყიდე 1 ვაშლი კი. მე ფული როდის იშოვეო? აი ესე მუშაობდიო მთელი წლებიო. მე სულ ბოლოს 1 წლის მე რამდენი ქონდაო ფულიო და რამდენი და 14 ფუნტი დამიგროვდაო ესე. მე რამდენი ხანი იჩნობე? ვიშრომე 15 წელიწადი აი ესე ვაშს ხიდდიო. და ბოლოსო მამაჩემსო ერთი ყაჩაღი ბიძა ყავდაო, გამიგეთ, რომელიც ამერიკაში გაიქცა და დიდი სიმდიდრის საძებნელადო. ეს ბიძა გარდაიცვალა ამასობაში და დამიტოვა 12 მილიონი დოლარიო. აი ესე გახდა როტშილდი, გამიგეთ. ასე რომ ან ვიღაცამ უნდა დაგიტოვოს ამხელა ფული, ესეთ მოკლე დროში ვერ გამდიდები, ან რაღაც ძალიან ცუდი სისხლიანი საქმე გაკეთებული. ეს უბრალოდ ჩემი წარმოდგენა. დიდი მადლობა ბატონო ზაქარია, სანამ დავემშვიდობებოდეთ ჩვენს ინტერნეტ ტელემაყურებლებს, მე კიდევ ერთხელ ამოვიკითხავ ძალიან მოკლე მონაკვეთს, ანუ წკარეც, აი 2002 წლის 10 ოქტომბერს დაწერილ სტატიაში ბიძინა ივანაშვილი, საქართველოს მომავალი პრეზიდენტი. დავუშვათ, ჩვენი ინფორმატორი მართალია აღმოჩნდა და მოვლენები ისე განვითარდა, როგორც ის იტყობინება. საქართველოს ბიძინა ივანიშვილის გაპრეზიდენტება რას მოუტანს? ალბათ პირველ რიგში ედუარდ შევარდნაძე მიიღებს ხელშეუხებლობის გარანტიას. მეორე, წარსულს ჩაბარდება რუსეთ-საქართველოს შორის ხელოვნურად გაღვივებული დაპირისპირება. მესამე, ამერიკის შეერთებული შტატები ამიერკავკასიაში დაიტოვებს თავისთვის საჭირო ინტერესებს. მეოთხე, ქართველ ხალხს ეყოლება თავმდაბალი, ბოლოს და ბოლოს პრეზიდენტი. მე აქ ბატონ ბესარიონის ნათქვამს გავაძლიერებ და ბატონი ზაქარიას კონცეფციიდან პირველ ნეტარება საქართველოს ძლიერება ტერიტორიულ მთლიანობაშია. აქ მსგავსი საკითხი არ არის ნათქვამი. ჩვენ და სამწუხაროდ არ არის ნათქვამი ღმერთმა ქნას, თუ ვინმეს უნდა საქართველოს სიკეთე, ალბათ ტერიტორიული მთლიანობის თაობაზე უნდა იფიქროს საქართველოს დაკარგული ტერიტორიების დაბრუნებაზე. მე პირადად როგორც ჟურნალისტ გამომძიებელს უამრავი კითხვა მაქვს საქართველოს მომავალ პრეზიდენტთან, თუ საქართველოს მომავალ პარლამენტის თავმჯდომარესთან, თუ ბოლოს და ბოლოს ბიძინა ივანაშვილთან, რომელიც დღეს ასე არის გაპიარებული. თუ კი ბატონი ბიძინა ჩვენ საუბარს, დღევანდელ დებატებს მოუსმენს და იხილავს საიტზე, რომელიც დაიდება My Video-ზე, ასევე YouTube-ზე და Twitch-ზე, ჩვენ Facebook-ზე დავდებთ ამ ლინკს, თუ კი ინებებს და ან პირდაპირი ჩართვით, ან თუ კი მომიწევს, ქეთი სესიაშვილი არის ჩემი Facebook-ის მისამართი, მე დიდი სიამოვნებით დავუსვამდი ბატონ ბიძინას ამ შეკითხვებს, ისე რომ როგორც ჟურნალისტ, ჩემი ეთიკური ნორმებიდან, ჟურნალისტის ეთიკის ნორმებიდან გამომდინარე, ცალკარში არ მომიწიოს თამაში. მე დღევანდელი ჩვენი გადაცემა დასრულებულია, მინდა შეგახსენოთ, რომ დღევანდელი ჩვენი სტუმრები გახდნენ
კონცეფციის ავტორი, უბრალოდ ქართველ მამულიშვილთა 19-ეტარების აი ამ კონცეფციის ავტორი, ექიმი ენდოსკოპისტი, ონკოლოგი დავით ტატიშვილის ცენტრის ენდოსკოპიის განყოფილების ხელმძღვანელი ბატონი ზაქარია როჭიკაშვილი, ასევე ჩვენი სტუმარი გახლდათ, მე უკვე გითხარით ის მანდატოვა ეთერი, ბატონი ბესარიონ მიქავა, პოლიტიკური გაერთიანება მრგვალი მაგი და თავისუფალი საქართველო, სიბერიულ კავკასიური მოძრაობის ორგანიზაციის თავმჯდომარე ბესარიონ მიქავა, გთხოვთ შეგვეხმიანოთ, გაგვიზიაროთ თქვენი აზრი. მე დღევანდელი გადაცემა სრულიად გულწრფელად გვისმენთ ხელისუფლება, ამ გადაცემის ავტორი და წამყვანი გახლავართ მე ქეთი სესიაშვილი, მომავალ გადაცემამდე გემშვიდობებით, რომელიც ერთ კვირაში იქნება ნახვამდის. გასვამდებოდით.